დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. 9 დეკემბრის დილას კვირის პოზიტიურ სტარტს გისურვებთ ვაკო ქვაჩახია, მე რაფყუფარაძე, რომელიც დაგვიბრუნდა ვირუსებისა და გაციების შემდეგ დაამარცხა ეს ყველაფერი და გამარჯვება. შეძლებს დაგვარად. ჩვენთან ერთად 2 საათ ნახევრის მანძილზე მოგიყვებით საინტერესო და სასარგებლო ასევე თქვენთვის საჭირო თემებზე. ორშაბათი განსაკუთრებულად რთულია ხოლმე დასაწყება და განსაკუთრებულად კარგია იმისთვის, რომ ახალი რაღაცები დაიწყოთ, ამიტომ კარგია რომ დილას იწყებთ ფორმულაზე. გადაცემის მთავარ ნაწილში დღეს არაფორმალური განათლების მნიშვნელობაზე ვისაუბრებთ. მოგიყვებით ილიონის სიახლეზე უნივერსიტეტი 2020 წლის თებერვლიდან 14-17 წლის სკოლის მოსწავლეებისთვის იწყებს სასწავლო კურსებს საკვირაო სკოლის ფორმატით. სკოლა იქნება იმ ახალგაზრდებისთვის, რომელთაც აქვთ თვითგანვითარების სურვილი. უფრო მეტ, საკვირაო სკოლაზე ილიონის რექტორი ისაუბრებს დღეს ჩვენს ეთერში. ჩვენ ხშირად სმენია და წაგვიკითხავს რჩევებით, როგორ უნდა დავიწყოთ საკუთარი საქმიანობა, შევარჩიოთ მისნობრივი აუდიტორია და როგორ წარმოვაჩინოთ ჩვენი პროდუქტის პლუსები. ასეთი რჩევების მოსმენა კი როგორც წესი იმ ადამიანებისგან ბევრად საინტერესოა, ვინც ასეთი გზა უკვე გაიარან, ახლა გადის. ჩვენ დღეს სტუმრად გვეყოლება შოთა მიხელიძე, რომელიც მოგუყვება როგორ გარდაქმნა იდეა რეალობა და რატომ ქმნის სათამაშოებს ბავშვებისთვის. როგორია იდეალური ფეხსაცმელი პირველი ნაბიჯებისთვის? ყველა თანხმდებით, რომ პატარა ასაკის ბავშვისთვის ფეხსაცმლის შერჩევა განსაკუთრებით საპასუხისმგებლოა. რა რეკომენდაციები უნდა გავითვალისწინოთ და რა დაზიანებებამდე შეიძლება მიგვიყვანოს არასწორად შერჩეულმა ფეხსაცმელმა? ანი მარღანიას სიუჟეტს თემაზე დაველოდოთ და ერთად ვნახოთ მომდევნო საათში. ძალიან საყვარელია, თუნდაც ეს ცალკე აღებული საბავშვო ფეხსაცმელი. მე შენახულიც მაქვს. ლიზას პატარა ხო სასაუბრებლო. დაბაჭბაჭებდა ეს ბავშვი. საყვარელია. მე რა სპორტში რა ხდებოდა რა ხდებოდა სპორტში და წინა კვირას გვახსოვს რომ საქართველოს ჩემპიონი გაირკვა, თბილისის დინამო მოიპოვა საქართველოს ჩემპიონობა, ხოლო გუშინ უკვე დავით ყიფიანის სახელობის თასის ფინალი იყო და საბურთალოს და ლოკომოტივის შორის გაიმართა ფინალი. როგორ დასრულდა შედეგი? შედეგი დასრულდა უბრალოდ ფინალური შეხვედრა ამას დავასრულე. ისე თქვა რომ საბურთალოს ჩემპიონია, ხო, რაღაცა შარშან გახდნენ საქართველოს ჩემპიონები, წელს დავით ყიფიანის თასი მოიგეს. კარგია. წარმატებები უსურვოთ. თამაშები საკმაოდ ისეთი იყო რა. კარგი გუნდია კი. დაძაბულობები იყო მოკლედ და ამ ყველაფერზე მოგიყვები შენ ცოტა ხანში, მაგრამ გიორგი ცხადაძეს მივესალმოთ, ის საახალწლო თემით გვერდდება დღეს, კონკრეტულად რაზე საუბრით, ამას თავად გვეტყვის. დილა მშვიდობისა გიორგი. დილა მშვიდობისა, ეკა, მოგესალმებით და მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ორშაბათია, დღეს ყველას მშვიდობიან დღეს გისურვებთ და მშვიდობიან კვირას გისურვებთ. მე განსაკუთრებით ბედნიერი და გახარებული ვარ, იმიტომ რომ აი დაიწყო ჩემი ნანატრელი ჟამი ჩვენი ჩართვებისა, ახალი წელი გვიახლოვდება, რომელიც მე აი ბავშვივით მიყვარს ახალი წელი და ყოველთვის განსაკუთრებულად ვემზადები. ესე იგი მე უკვე გამოვიტანე და ვდგა ნაძვის ხეს ჩემს სახლში და ვინც გადაწყვიტა რომ ბუნებრივი ნაძვის ხე დადგას, როგორ უნდა არჩიოს ნაძვის ხე, ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ, ზოგადად მცენარეებზე ვისაუბრებთ, მწვანე სახლს ვესტუმრეთ ჩვენ. ჩვენ გვქონდა ჩართვა სხვათა შორის ამ ადგილიდან და მე დავპირდი ჩვენს მაყურებელს რომ კიდევ ერთხელ ვესტუმრებოდით ამ ადგილს, იმიტომ რომ კარგი გამოხმაურება გქონდა და ძალიან დააინტერესა მაყურებელს აქაურობამ და მცენარეებმა, ყოველთვის აქტუალურია ხოლმე. ასე რომ ვისაუბრებთ, ასევე შობის ყვავილზე ვისაუბრებთ და რა ყვავილებით შეიძლება გავაფორმოთ ახალი წელი და შევხვდეთ გარაჩვეულებრივი განწყობით ახალ წელს, ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა პირდაპირ ეთერში. ძალიან გვაინტერესებს ეს თემა, გიორგი, და დაგელოდებით აუცილებლად რამდენიმე წუთში უკვე ჩვენს პირველ ჩართვას. ყველას ბავშვი მიხარია ხო ახალი წელი. მე პრინციპში ჩემს უკვე ახალი წელია, ნაძვის ხე დაიწყო. მეჯერა რა მე აუცის მე ნაძვის ხეს მართლა. კი, დავიწყეთ და კარგია, რაც უფრო ადრე დაიწყოთ, მეტ უფრო მალე შემოდის ეს განწყობა და ნამდვილად დადებითად მოქმედებს მე რა ყველაფერზე. კასესიკაშვილი დღეს ჩვენს ეთერში სახალისო მეცნიერებაზე ისაუბრებს, პატარების საახალწლო ექსპერიმენტებს მასთან ერთად ჩაატარებენ. ეკა, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, ეკა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დიახ, როგორც უკვე მიხვდით, ჩვენ დავიწყეთ ექსპერიმენტების კეთება და დღეს მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო და ბევრი ექსპერიმენტი ხილავთ ჩვენს ეთერში. ახლა ჩემთან ერთად არიან მხიარული მეცნიერების გუნდი და ორი სიტყვით მინდა მოგიყვეთ ამ გუნდის შესახებ. მხიარული მეცნიერების გუნდი უკვე 3 წელია, რაც საქართველოში ჩამოყალიბდა და ისინი ძალიან საინტერესო იდეას ემსახურებიან
ემსახურებიან. რას თავარია ცდილობენ, რომ მაქსიმალურად ჩართონ ბავშვები სხვადასხვა ექსპერიმენტების მოწყობაში და ხერული მეცნიერება შემთხვევით არ ჰქვია, რაც მთავარია, ეს ნიშნავს იმას, რომ ზუსტად ბავშვები იღებენ მონაწილეობას სხვადასხვა შოურუმების მოწყობაში. წარმოდგენილია უვნებელი ექსპერიმენტები, რაც მთავარია და მინდა გითხრათ, რომ განსაკუთრებით მათ, ვისაც სკოლაში ქიმია, ფიზიკა არ უყვარს და ქიმია, ფიზიკასთან ცოტა შორს არის, მათთვის იქნება ეს ექსპერიმენტები ძალიან საინტერესო და უნდა გვიყურონ, რადგან მიხვდებიან, რამდენად მნიშვნელოვანია მეცნიერების ჩართულობა ცხოვრებაში. ჩვენიდან ვეცდებით, რომ გაჩვენოთ ბევრი თქვენთვის საინტერესო ექსპერიმენტები და მოდი რომ მოვუყვეთ მაყურებელს, დილომშვიდობის მოვუყვეთ მაყურებელს, კონკრეტულად უფრო თქვენი მხიარული მეცნიერების გუნდის შესახებ და რას ემსახურებით? როგორც უკვე თქვით, ჩვენ ვართ მხიარული მეცნიერება, უკვე 3 წელია რაც ვარსებობთ, ეს არის ლინა, მე ვარ ქეთი, ლინა არის მხიარული მეცნიერების დამფუძნებელი, ასე ვთქვათ. და პირველ რიგში ინტერესი გაჩნდა, იდეა გაჩნდა, უფრო სწორად, იქედან გამომდინარე, რომ თავის ბიჭთან ერთად, თავის შვილთან ერთად რაღაც თამაშისას გაუჩნდა ესეთი იდეა, რომ გაეკეთებინა მსგავსი რაღაც პროგრამები, რომელიც იქნებოდა არა მხოლოდ ესეთი სამეცნიერო და რაღაც საინტერესო, არამედ იქნებოდა სახალისო, რომ აი ბაურს გაუღვიძოს ზოგადად მეცნიერების ინტერესი. და ქიმია, ფიზიკის, რომელიც ძალიან ეშინიათ ხოლმე ბავშვებს როგორც წესი, შეუყვარდეთ თავიდანვე და ქონდეთ რაღაც წინასწარ განწყობა ისეთი, რომ ის საოცრებები, რომელიც ფილმებში ხდება ხოლმე, რეალობაა და შეუძლიათ ზუსტად ამ მეცნიერებით გააკეთონ თითო. ძალიან კარგი. მოდი გადავინაცვლოთ ახლა ცოტა ხანს შემდეგ ბავშვებთან და გავიგოთ რას აკეთებენ ბავშვები. მე როგორც ვიცი, დღეს ახალი წელი მოდის და ისინი რაღაც თოვლს გაგვიკეთებენ, ოღონდ არაჩვეულებრივ თოვლს, არამედ უფრო ფერად თოვლს, ხო ბავშვებო? მოდი მითხარით რას აკეთებთ თქვენ დღეს და როგორია ეს მუშაობის პროცესი, რამდენად მოგწონს და რამდენად მაგალითად ხშირად აკეთებ ხოლმე მომიყევი სახლში თუნდაც ცდებს და ექსპერიმენტებს. მე სახლში ხშირად ექსპერიმენტებს ვაკეთებ, თოვლს ვაკეთებ და წიგნის მიხედვით ექსპერიმენტებს ვაკეთებ. გავიგე. საინტერესო ექსპერიმენტებია. ძალიან კარგი რომ მოგწონს. შენც რომ მომიყვე, ეხლა რას აკეთებ უშუალოდ? ხელოვნური თოვლს. და მოგწონს ხელოვნური თოვლის გაკეთება? ძალიან კარგი. როგორც მიხვდით, ბავშვები საკმაოდ აქტიურად არიან ჩართულები ამ ექსპერიმენტების კეთებაში და მინდა ეხლა გთხოვოთ, რომ მოდი გავაკეთოთ ერთი პატარა ცდა ჩავატაროთ. თქო, მოდი ბავშვებსაც ვთხოვოთ, რომ მიიღონ ამ ცდაში მონაწილეობა და თან ავუხსნათ ჩვენს მაყურებელს, რას ვაკეთებთ ახლა აქ. რაღაც სხვადასხვა სითხეებია, ხო, მგონი წარმოდგენილი და მოდი მოვუყვეთ მაყურებელს, რა არის აქ და რა იქნება წარმოდგენილი. ესე იგი, გვაქვს დაახლოებით ერთი ფერის სითხეები, ხედავთ ალბათ, ყველა არის თითქმის გამჭვირვალე, ოდნავ შემგროულია ზოგიერთი მათგანი და გვაქვს ერთი უნივერსალური ინდიკატორი, რომელსაც მაქსი ახლა აიღებს. და აი ამ ერთ ინდიკატორს ჩაასხავს ყველა ჭირქაში და ყველა აი რას ვნახავთ პრინციპში ჯობია? ხო, პრინციპში ჯობია ვნახოთ. კი ბატონო, რას ვნახავთ? ესე იგი, ერთი და იგივე სითხეს ასხავს ამ გამჭვირვალე სითხეს. და ეს რა სითხეა, რო უთხრათ? უნივერსალური ინდიკატორი. უნივერსალური ინდიკატორს. ნახეთ, ყველა ხდება, როგორც ხედავთ, სხვადასხვა ფერი. ამ დროს ფაქტიურად შეგვიძლია უთხრათ მაყურებელს ეს რისი დამსახურება, რა საიდუმლო რო გავუნდოთ? გარდანის ეს არის ქიმიის დამსახურება, იმიტომ რომ არის სხვადასხვა ქიმიური სითხეები, ანუ ნივთიერებები, რომელიც აი ამ უნივერსალური ინდიკატორის დახმარებით იცვლიან სხვადასხვა ფრად ფერს. გასაგებია.
ну როგორც ნახეთ, ჩავასხით ეს ჯადოსნური სითხე და მაგ ქონდა ერთი და იგივე ფერის ინდიკატორები და შემდეგ მივიღეთ სრულიად განსხვავებული ძალიან ლამაზი ფერის ხო, ცისარტყელა გამოგვივიდა, კიდევ შეიცვალა ფერი. შეიძლება ესენიც ვცვალოთ, ნახეთ. არაფერი ხდება, ამ შემთხვევაში უკვე რაც მთავარია სრულიად უნებელია. ამათაც ურავთ ერთმანეთში ამ ნივთიერებებსაც კიდე ანუ ნარევებს და კიდე იცვლის ხედავთ ფერს. გონი ძალიან საინტერესო ჩართვა გამოგვივიდა. მაყურებელს მიმართავ, რომ შემდეგ არ გადართოთ, შემდეგ ჩართვაში ჩვენ კვლავ დაგიბრუნდებით და კიდევ უფრო საინტერესო ექსპერიმენტებს გაჩვენებთ და შემოგთავაზებთ და პატარა საიდუმლოს გაგიმხელთ ჩვენს ხელის გულებს და ცეცხლიც კი გაჩნდება. ასე რომ დაბოლოდეთ დროებით. ნახოთ, მოკლედ ექსპერიმენტები არ მოგვაკლდება დღეს, ეგას ესიკაშვილი მომდევნო საათში. შემოგვეცდება. ხო, კარგი იქნება, გამოსაკა კარგად ხო, იმის კარგი ფიალის ნაცვლად ხელზე ათებული ცეცხლი უფრო ეფექტურია. ჩვენ კი გიორგი ცხადაძესთან გადავინაცვლოთ და ვისაუბროთ ნაძვის ხეებზე, როგორ მოუვაროთ ნაძვის ხეებს, ქოთნის ნაძვის ხეებს, ისე რომ ახალ წელს სწორედ ისინი იყოს ჩვენი მთავარი დეკორაცია. დილამშვიდობისა გიორგი. დილამშვიდობისა ეკა, ექსპერიმენტები კარგია, ნაძვის ხეების მოვლაც ძალიან კარგია, მით უმეტეს მაშინ, როცა ვსტუმრობთ მწვანე სახლს, სადაც არაჩვეულებრივი გარემოა და მცენარეებია და ცოცხალია აქაურობა და რაც მთავარია მწვანე, მანამდე კი ალბათ დამეთანხმებით, რომ არანაკლებ მნიშვნელოვანია ამინდის პროგნოზი, რომელსაც გიამბობთ მე თქვენ, მანამ სანამ შემდეგ ჩართვებში ვისაუბრეთ მცენარეებზე, ნაძვის ხეზე და როგორ უნდა შევხვდეთ ახალ წელს და როგორ უნდა გავაფორმოთ ჩვენი სახლი, ისე რომ გამოიყურებოდეს ჯადოსნურად და ყველა სიამოვნოს და გაუხარდეს, როცა გვესტუმრება და ჩვენც კარგად ვიგრძნოთ თავი. ბათუმში მეგობრებო +13 გრადუსი სითბოა ნავარაუდები. ფოთში ჰაერის ტემპერატურა ასევე 13 გრადუსამდე გათბება, სოხუმში +11, ზუგდიდში +13, ხოლო ცაგერში +10 გრადუსი სითბო. მესტიაში +5 გრადუსს ვარაუდობენ სინოპტიკოსები, ოზურგეთში +13, ამბროლაუში +9, ახალციხეში +7, ხოლო სამტრედიაში 11 გრადუსი ტემპერატურა. ქუთაისში ჰაერის ტემპერატურა 14 გრადუსამდე აიწევს, ხაშურში +11, ბორჯომში +8, ბაკურიანში +5, ხოლო გუდაურში -1 გრადუსი ტემპერატურა. ცხინვალში სინოპტიკოსები 9 გრადუსს გვერდებიან, გორში +10, თელავში +13, რუსთავი +10, ხოლო ჩვენი დედაქალაქი თბილისი +11 გრადუსი სითბო. ქალბატონი ლალი გველოდება შემდეგ ჩართვაში ძალიან საინტერესოდ ვისაუბრებთ. ასეთი ამინდი გველოდება მეგობრებო წინ. მადლობა გიორგი, ჩვენ დაგიბრუნდებით მომდევნო საათში, რომ ქოთნის ნაძვებზე უფრო მეტი ინფორმაცია მივიღოთ ჩვენგან. აი როგორ მალე დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მთავარ თემებს შეგახსენებთ დღევანდელი გადაცემის. პიზას კვლევის წლევანდელმა შედეგებმა კიდევ ერთხელ დაგვარწმუნა განათლების სისტემის არაეფექტურობაში. ქვეყანაში ახალგაზრდებს ვერ ვაძლევთ დროის შესაფერის განათლება, სკოლის მოსწავლეები საგრძნობლად ჩამორჩებიან განვითარებული ქვეყნების ახალგაზრდებს წაკითხulis გააზრებაში, მათემატიკასა და მეცნიერების სხვა სფეროებში. ილიაუნის სურს საკვირაო სკოლით თავისი წვლილი შეიტანოს ამ მდგომარეობის გამოსწორებაში. ვისთვის იქნება ილიაუნის საკვირაო სკოლა და რა გამოცდილებას მიიღებენ იქ ახალგაზრდები, მომდევნო საათში ვისაუბრებთ სტუმართან ერთად. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ქართული ლიტერატურული დაჯილდოების საბას 2019 წლის გამარჯვებულები ცნობილია. წელს ჟიური ისეთი რთული არჩევანის წინაშე იდგა, როგორც არასდროს. მაინც როგორი იყო წლევანდელი საბა, ვინ აირჩია ჟიურიმ და გამართლა თუ არა მკითხველის მოლოდინი, ამას ცოტა მოგვიანებით ერთად ვნახავთ. ეკას ესიკაშვილთან ერთად გავაგრძელოთ მხიარულ მეცნიერებაზე საუბარი და ვნახოთ ამ ჩართვაში რა ექსპერიმენტებს შემოგთავაზებს ის მასპინძლებთან ერთად. დილამშვიდობისა ეკა კიდევ ერთხელ. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მე კვლავ შემოგიერთდით მხიარული მეცნიერების გუნდთან ერთად და ჩვენ კვლავ ვაგრძელებთ აქ მხიარული ექსპერიმენტების ჩატარებას და როგორც წინა ჩართვაში შეგპირდით, პირველი ექსპერიმენტი რაც იქნება საკმაოდ ცეცხლოვანი ექსპერიმენტი. მოდი დავიწყოთ გაკეთება და თან მოვუყვეთ მაყურებელს, რაში მდგომარეობს ეს ჩვენი ცეცხლოვანი ექსპერიმენტი. პირველში მეც უნდა ჩავერთო, პირველად ვაკეთებ ამას და არ მეშინია იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ გამოცდილ გუნდთან ერთად ვარ და თანაც მითხეს, რომ ეს არანაირად სასში არის და ბავშვებსაც სახშის პირობებში შეგიძლიათ გაკეთება, წიგნშიც არის მითითებული, ანუ ეს არის ექსპერიმენტი, რომლის გაკეთებაც სახშიც შეიძლება და უსაფრთხოების წესებია, მთავარი იყოს დაცული. კი ბატონო, ესე იგი
დავიწყოთ, მოდით ახლა როგორ მოვიქცეთ დეტალურად. ხელი. უნდა დავასწავლოთ ხელი. რაში უყოფ ხელებს ახლა რომ მითხრათ მაშინ? საპნიან წყალში. ეს არის საპნიანი წყალი. საკმარისია მგონი. ეხლა რას ვაკეთებთ და ეს არის გაზი, ჩვეულებრივ აირი. და უნდა ამოვიღო ეს, ხო? ამოვიღოთ, კი ბატონო. ამოვიღოთ. მოდი კიდე გავაკეთოთ ცოტა. ამას ბავშვებიც აკეთებენ ხოლმე, რა თქმა უნდა, მშობლებიც თანხმობის. ესე იგი. ეხლა საპნიანი წყალი იყო და შემდეგ იყო აირი. აბა აი ასეთი ცეცხლოვანი ექსპერიმენტი და კი ბატონო ცოტა გამოგვივიდა. ძალიან საინტერესოა. თქვენ აღნიშნეთ რომ წიგნშიც არის მითითებული თუ არ ვცდები და მოდი მაყურებელს ვაჩვენოთ ეს წიგნი. ეს არის სრული მეცნიერების მიერ შექმნილი წიგნი, გამოშვებული წიგნი, სადაც არის აბსოლუტურად ყველა ის ექსპერიმენტი, რომელსაც ეს გუნდი აკეთებს. ეს არის დასურათებული და წერია ცდები, რომლის გაკეთებაც ბავშვებს სახლის პირობებში უსაფრთხოდ შეუძლიათ. კიდევ თუ შეგვიძლია რომ მაგალითად გავაკეთოთ რამე ექსპერიმენტი, რაშიც რა თქმა უნდა ბავშვების ჩართულობაც მნიშვნელოვანი იქნება და რა თქმა უნდა არ დამოვიწყდეს, როგორც პირველ ჩართვაში გითხარით, ბავშვები აკეთებდნენ თოვლს და დაამზადეს ასეთი ფერადი თოვლი, სხვადასხვა ფერის თოვლია დამზადებული და მოდი გასწავლით ახლა როგორ უნდა დავამზადოთ ეს ფერადი თოვლი. მოდი დავიწყოთ ჭიქაში. კი ბატონო, ჭიქაში ვყრით ესე იგი თოვლს. ნატრიუმის პოლიაკრილატია. კი ბატონო, როგორც გითხარით და შემდეგ რას ვასხავთ რომ ვუთხრათ? შეფერილ წყალს. ეს არის შეფერილი წყალი და რაც თავია ეს შეფერილი წყლის გაკეთება შეგიძლიათ სახლის პირობებშიც შეგიძლიათ თუნდაც მაღაზიაში შეიძინოთ როგორც თქვით ალბათ სხვადასხვა საღებავი და რომელიც არის უნებელი და შემდეგ კი ბატონო მიიღოთ აი ასეთი თოვლი სხვადასხვა ფერის თოვლი გაგვიკეთეს დღეს ჩვენმა ბავშვებმა მოდი ბავშვებო გადმოვინაცვლოთ ახლა აქეთ და შეგვიძლია გავაკეთოთ კიდევ როგორც ვიცი მე ერთიც და ეს ვარდი ალბათ ყულად არ არის ჩვენთან მოვიდნენ ალბათ ბავშვები ჯობია და მიიღონ მონაწილეობა ამ ცდის გაკეთებაშიც და რას ვაკეთებთ ახლა რაც თავია და გვაქვს გამჭვირვალე სითხე რომელიც არის ჯადოსნური სითხე სინამდვილეში არის ქიმიური ესეთი ინდიკატორი ხო და შევასხათ შეგვიძლია ინდიკატორი ან ვარდს რომელიც წინასწარ არის გაჟღანთილი ინდიკატორით შევასხავთ ამ სითხეს და ვნახოთ რას მივიღებთ. შეგვიძლია მე მგონი რომ გავაკეთოთ ხო? ხარი შეგიძლია რომ შენ თვითონ გააკეთო. მოდი აბა. და რომელიც გახდა რა ფერი? ჟოლოს ფერი, ვარდის ფერი, ყოჩა. ეყოფა. როგორი ლამაზი ვარდი გამოვიდა. ეს არის წინასწარ გამზადებული სითხე და ვარდი გვაქვს რომელიც წინასწარ გაჯერებულია ინდიკატორით, ქიმიური ინდიკატორით და ნიშადური სპირტთან ურთიერთქმედებით ხდება ესეთი ფერის. შვენიერი, რა მაინტერესებს ეს ვარდი შემდეგ მალევე ხო არ იწევს ეს ქიმიური ინდიკატორი ამ ვარდის დაჭკნობას თუ ეს არის ხელოვნური ვარდი. გასაგები. ხელოვნური ვარდი. რაც თავარია, ეს როგორც კი გაშრება, ეს ფურცლები ისევ გახდება თეთრი. ისევ გახდება თეთრი. შეგვიძლია მსგავსი ექსპერიმენტი ჩავატაროთ, თუნდაც ნამდვილ თეთრ ვარდზე? თეთრ ვარდზე არ მგონია გამოვიდეს. ყოველ შემთხვევაში შესაძლებელია, მაგრამ თვალსაჩინო ეფექტი არ იქნება. გასაგებია. აქ ლინა გვიმზადებდა მე როგორც ვიცი რაღაც კიდევ ახალ ექსპერიმენტს და მოდი გავაკეთოთ ესე იგი და მოვუყვეთ თან მაყურებელს. გავაკეთოთ ახლა. და რაში მდგომარეობს ეს ქიმიური ზალტის გაკეთება რომ ავხსნათ? ქიმიური ზალტი ეს არის ესეთი გასროლა ქიმიური. შემიძლია მე თვითონ გავაკეთო? თუ არა. კი. აბა როგორ უნდა მოვიქცე? აი წინასწარ გვაქვს გამზადებული შეფერილი სპეციალური ქიმიური ნივთიერებების ნარევები და აქ უნდა აი სამთვლაზე ლინა და თქვენ ჩაყრით ხვნილს
და ნახოთ რა მოხდება, ოღონდ მომენტალურად ჩაყარეთ და გამოიწვიეთ. უნდა ჩავყაროთ და გავეცალოთ აქაურობას როგორც მივხვდი. კი. ჩავყაროთ? კი, 1, 2 და 3. უი. აი ასეთი ფერადი და ლამაზი კაფე ამოვიდა. ძალიან უყვართ ბავშვებს. კი, აშკარად ძალიან საინტერესო გამოვიდა და როგორც მიხვდით, ეს არაჩვეულებრივი მხიარული მეცნიერების გუნდი იმსახურება საკმაოდ საინტერესო და კარგი იდეას. ისინი საინტერესო ექსპერიმენტებს თავაზობენ ბავშვებს და არა მხოლოდ ბავშვებს, იმიტომ რომ ეს ყოველთვის საინტერესოა და წარმატებები ვუსურვოთ მათ და პოზიტიურ დღეს გისურვებთ. მადლობა ეკა შენ ამ ექსპერიმენტებისთვის დაგემშვიდობებით. გარაჟ 48-ისა და Impact Hub თბილისის მიერ ორგანიზებული ჰაკათონი გუშინ დასრულდა. პროექტი 48 საათის მანძილზე მიმდინარეობდა და მასში 100-ზე მეტმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა. ჰაკათონში მონაწილე პროგრამისტებს, დიზაინერებსა თუ მეწარმეებს საშუალება ჰქონდათ წარმოედგინათ კრეატიული იდეები და იმუშაოთ ამ იდეების განვითარებაზე. წლევანდელი ჰაკათონის მთავარი იდეა იყო ქვეყანაში არსებული სხვადასხვა პრობლემის მოგვარების ინოვაციური საშუალებები. მათ შორის გუნდებმა იმუშავებს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების გადაჭრის გზებზეც. Impact Hub თბილისის და გარაჟ 48 ორგანიზებით გაიმართა 3დღიანი ჰაკათონი, რომელშიც ჩაერთო 100-მდე ახალგაზრდა. ჰაკათონი მიმდინარეობდა 48 საათის განმავლობაში და ახალგაზრდებმა იმუშავეს ძალიან საინტერესო ინოვაციურ იდეებზე. ღია მოძრაობა, ეს არის ფსიქიკური ჯანმრთელობის სტიგმის საწინააღმდეგო მოძრაობა, რაც გულისხმობს იმას, რომ გვინდა ხელი შეუწყოთ ამ თემის ირგვლივ, ვთქვათ, ღია და თავისუფალ საუბრებს. შევუერთდით ჰაკათონს, ძალიან საინტერესო გამოცდილება მივიღეთ ჩვენს და მონაწილეებმაც. ჩვენი გამოწვევა, რაც წარუდგინეთ მონაწილეებს იყო, რომ ფსიქიკური ჯანმრთელობის თემისთვის შეეხედათ ინოვაციური და ტექნოლოგიური თვალით და საინტერესო გადაწყვეტა მოეძებნათ იმ უამრავი, ვთქვათ, გამოწვევებისთვის, რომელიც ზოგადად ფსიქიკური ჯანმრთელობის თემის გარშემო არსებობს. ჰაკათონზე ჩვენ ავირჩიეთ თემა ფსიქიკური ჯანმრთელობა, რამაც mums საშუალება უფრო ღრმად გაგვეგო თუ რა პრობლემები გააჩნია საქართველოს და რით შეგვიძლია გადავჭრათ პრობლემები. და ავაწყეთ ვებსაიტი და შევხვდით საკმაოდ საინტერესო ადამიანებს, ვის დაგვეხმარნენ ამ ყველაფრის განხორციელებაში. თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალი დასრულდა. ფესტივალის ბოლო დღეს ცნობილი მექსიკელი რეჟისორის კარლოს რეიკადესის მასტერ-კლასი გაიმართა. კინოს მოყვარულებს რეჟისორთან პირისპირ შეხვედრის შესაძლებლობა ჰქონდათ მთელი ფესტივალის განმავლობაში. კარლოს რეიკადესი ქართველ კინომოყვარულებს საკუთარი კინოგამოცდილების შესახებ ესაუბრა და მასტერ-კლასი კითხვა-პასუხის რეჟიმში ჩაატარა. შეგახსენებთ, თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალი წელს მე-20-ად გაიმართა. ერთი კვირის მანძილზე კინომოყვარულებისთვის წარმოდგენილი იყო როგორც ქართული, ასევე უცხოური პროგრამა. წელს ფესტივალზე ეროვნული კონკურსი გაიმართა. ოქროს პრომეთე საუკეთესო მხატვრული ფილმისთვის გადაეცა დიტო ცინცანძეს ფილმისთვის ჩაისუნთქე, ამოისუნთქე. ძალიან საინტერესო ჩაიარა ჩვენმა შეხვედრამ. აუდიტორიისგან საკმაოდ საინტერესო კითხვები მოვისმინე. მოხიბლული ვარ კითხვებით, რადგან მე აუდიტორიისგან ვსწავლობ და მათგან ვიღებ იდეებს, რომელსაც შემდგომ ჩემს საქმიანობაში ვიყენებ. რაც შეეხება ფესტივალს, ვფიქრობ საკმაოდ მრავალფეროვანი და საინტერესო ფილმები ვიხილე. მადლობა მინდა გადავუხადო ორგანიზატორებს ჩემი მოწვევისთვის. კარლოს რეიკადესი წელს ჩვენი საპატიო სტუმარი იყო, მას გადავეცით საპატიო პრომეთე. ფესტივალის ფარგლებში მან ჩაატარა 3 მასტერ-კლასი, 2 თეატრალურ უნივერსიტეტში და 1 ჩვენი კინოფესტივალის ფარგლებში. ასევე ჩვენ წარმოვადგინეთ მისი ყველა სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმი და დაინტერესება იყო ძალიან მაღალი, რისთვისაც ჩვენ ძალიან მადლობელები ვართ ჩვენი მაყურებლების. დილა ფორმულაზე აგრძელებს სტარტაპერების მხარდაჭერას. დღეს ჩვენი სტუმარი ადამიანი, რომელიც ხის მასალისაგან ამზადებს განსაკუთრებულ ნივთებს. ეს შეიძლება იყოს ასაწყობი სათამაშოები, სუვენირები თუ სხვადასხვა აქსესუარი. შოთა მიხელიძე არის დღეს ჩვენი სტუმარი. დილა მშვიდობისა და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილა მშვიდობისა შოთა. მადლობა რომ მოგვიტანეთ ეს ნივთები. ძირითადი რასაც მუშაობთ არის ხე, ხო, მასალა. უმეტესწილად მუშაობ ხეზე, ანუ ჩემი მთავარი პრიორიტეტი არის იდეაში სათამაშოების შექმნა, რაც ან ესე ბავშვობიდან ჩამჭა ასაწყობი კონსტრუქტორები. საინტერესოა ბავშვებს ეხმარება გონებრივ განვითარებაში, ანუ რაც თავარი არ არის ქაღალდი, ან პლასმასი, რაც ჯანმრთელობისთვის აზიანო არ არის გადაღებილი.
ნუ 90% კომპანიების საღებავისთვის იყენებს ისეთ საშუალებებს, რომელიც ბავშვის ჯანმრთელობის არ არის ჯანმრთელობის კარგი და ნუ ამიტომ ვცდილობთ, რომ ნუ წებოს გარეშე და ყველაფერი ზედმეტი დანამატების გარეშე შევქმნათ ისეთ სათამაშოები, რომელსაც ბავშვი დაждდება, აწყობს და ნუ მშობელსაც არ აქვს იმის შიში, რომ ბავშვი დაამტვრევს და ნუ მარტივად შეუძლია ნებისმიერ დროს დაშალოს და თავიდან აწყოს და ამით კიდევ ერთი სიამოვნებაც მიიღოს. და რაც ყოველთავარია ბავშვი კარგად განვითარდება, ხო? რომელი ასაკიდან არის? ბოდიში რომელი ასაკიდან შეიძლება რომ ამ სათამაშოებით ბავშვმა ითამაშოს, იმიტომ რომ როგორც ვიცი, პატარა დეტალები თუ არის, ძალიან შეიძლება ბავშვმა გადაკლაპოს, ხო? ან თუ რაღაც ისეთი ასაკია და რაღაც რო გითხრა ვისთვის არის გათვლილი ეს სათამაშო? დაახლოებით, ანუ ჩვენი გათვლებით არის სათამაშოები უფრო მეტად 6 წლიდან ზემოთ. თუმცა გვაქვს ისეთი კატეგორიის სათამაშოები, რომლებიც უფრო დაბალი ასაკიდან არის და ეხმარებათ რაღაც საგანმანათლებლო თემების უფრო მეტად განვითარება. მაგალითად გვაქვს ლოკოწინა, ესეთი სახელწოდების სათამაშო, რომელიც არის ასაწყობი ციფრები. ან დაახლოებით 30-მდე თვლის სასწავლად ეხმარება და არის 5 წლამდე ბავშვებისთვის გათვლილი. ასევე ამბანი, ქართული ამბანი, რომელიც ასევე ლოკოწინას შემადგენლობაშია და ნუ ეს ჩვეულებრივად ან წრიულად ლოკოკინის ვთქვათ ფორმის გამეორებით არის ეს ყველაფერი ასაწყობი სათამაშო. ჩვენ შეგვიძლია შეთათ დავიწყოთ ამის აწყობა, ხო, თქვენთან ერთად. საკმაოდ ისეთია პატარაა, ერთი შეხედით რომ შეხედავ, რაღაც ასეთი რამდენიმე ფიფიტისგან შეიძლება მივიღოთ არც მეტი, არც ნაკლები მანქანა, ხო? შენ დაიწყებ ამისას. ნუ ამ შემთხვევაში ავაწყობ ჯობს. ასეთ მანქანა ექნება. თან ხო თემატურადაც საქართველოს სრული რუკა არის გამოსახული. კი, როგორც და დადის თან მოძრაობს ეს ცალ-ცალკე დეტალები. ხო, თან მოგვიყავით ცოტა ისტორია, როგორ გაჩნდა იდეა, ვინ დაგიდგა მხარში და რა დრო დასჭირდა იმას, რომ მისულიყავით უკვე ამ სახემდე. ანუ ეს არის აწარმოე საქართველოს მხარდაჭერით შექმნილი. ხო, წელს დაგიხმარები. ანუ ეს შეფუთვამას იდეაში რაღაც დასჭირდება. თამპაროს ვისაუბრებ კიდევაც. ანუ აწარმოე საქართველოს მხარდაჭერით დავიწყე ეს საქმიანობა. რამოდენიმე წელს უკან ამ ყველაფერს ზედაც ვაკეთებდი, უბრალოდ ეს იყო ჩემი ჰობი უფრო მეტად ვიდრე ესე საქმიანობა. გასულ წელს 2019 წელს აწარმოე საქართველოს დამაფინანსა და ქალაქ ჭიათურაში ჩამოვაყალიბეთ კოლეჯი. ანუ იდეაში ამ კოლეჯში ვასწავლეთ გრაფიკულ დიზაინს, ციფრულ ინჟინერიას, ავტოინჟინერიას და კიდევ რეგიონში ხდება ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინტერესი იყო და რა კი, საკმაოდ სამთუნე ჩავთ ეს ყველა ერთი მანქანის არის. კი. ეს დაშალობდი დაგიხმარები. ეს უნდა ავაწყო. ძალიან მარტივია. კი, ძალიან მარტივია. ეს ბორბლებში ეს საბურავებში მე დაგიხმარები ბოდიში. ხო, და ეხლა რა ხდება ეს კოლეჯი ისევ? კი, დღესდღეობით კოლეჯი ჯერ კიდევ ფუნქციონირებს, ანუ ინტერესი საკმაოდ მაღალია, თუმცა იქიდან გამომდინარე რომ მოსახლეობის მდგომარეობა ფინანსური თვალსაზრისით საკმაოდ რთულია ჭიათურაში, გარემო პირობები ძალიან მძიმეა. ნუ რაღაც ახალი და სინათლე შევიტანეთ, ასე ვთქვათ, ამ ჩვენი კოლეჯით ამ პატარა ქალაქში და რაღაცას. რამდენი წლის ბავშვებისთვის არის რა გითხარი? სკოლის მოსწავლეებისთვის. ცოტა რთულია, ხო? დრო რამდენი სჭირდება ხოლმე ბავშვებს? ბავშვებს მშობლების დახმარებით ბავშვები ყოფნით. დილის უკვე 9 საკლეო 20 მაგითაც ვერ გავიგე. მშობლები ეხმარებიან. საბურავი როგორ დავამაგროთ ეს ამ საბურავებს რაღაცა ჭირდება როგორც ვთქვი რომ ნამდვილად აი ეს არის საბურავის ერთ-ერთი დეტალი ახლა ვამოვაგდებ. მე მგონი იმაზე აიცი რა აი მე ვფიქრობ რომ რადგან შენი გაკეთებულია ეს ყველაფერი შენთვის უფრო მარტივია. ხო, ნუ რა თქმა უნდა. არსებობს ალბათ სპეციალური დანადგარი რომელიც ჭრის, ხო? ლაზერული მჭრელი. ანუ იხაზება ეს ხორელის მეშვეობით ყველაფერი. აი ესეთი რაღაცა ხდება იმ საბურავის შემთხვევაში. ესეც მე მგონი საბურავის არის ერთი ჩემი. კი. აი ესენი ყველა დეტალები საბურავისთვის არის. ოკეი. და მოგაწყვეტ კიდევ გამზადებულ დეტალებს. შევდგა და მე ეს უნდა დამაკეთეს ამე. ეს არის ბიჭისთვის ალბათ უფრო მანქანა, თუ თქვათ არ არის გოგო ბიჭი ყველაფერს. სიმართლე გითხრათ, ბევრი მოდის ხოლმე ეს თქვათ გოგონებიც, რომლებიც არიან მანქანების მოყვარულები და ძალიან სიამოვნებით აწყობენ ხოლმე ჩვენს მანქანებს, თუმცა გვაქვს გოგოების მიმართულებაც, ანუ უფრო სახლი გოგონებისთვის. სახლები გოგონებისთვის. ერთი ბარბალი გავეწყობენ უფრო მარტივი. ან თუ გინდა სადოთ ძალიან სწრაფია საწყობია. ძალიან სწრაფია და მანქანა შეგვირჩიეს და ჩვენ რა დღეში ვართ. მანქანა არის ყველაზე მარტივი და სწრაფი. თემატურია ასევე ხო საახალწლო სათამაშოები, ხო? სხვადასხვა არც საახალწლო თუ საშობაო წარწერით თუ გამოსახულებით. სად ხდება ყოველთვის რეალიზება მე ანუ სად ბოლობენ ადამიანები ვაშენებენ? Facebook გვერდის მეშვეობით, ან გვაქვს Facebook გვერდი Azuluxi, სადაც ნებისმიერ შეუძლია რომ ასევე შეგვიკვეთოს თავისი დიზაინით ან თავისი სრულით რაიმე ის დამზადება სურს, ან უბრალოდ ჩვენს მიერ დამზადებული შერჩეული დიზაინები უკვე შეიძლება. ოი, როგორები არიან
არიან ესენი? გარდა ამისა არის გამოფენები, რომლებიც ხარს უჭერენ სტარტაპერებს და აი ამ გამოფენებზე ხდება ჩვენი პროდუქციის რეალიზება. როდესაც ხართ სხვა სტარტაპერებს, რა რჩევები და რეკომენდაციები მივცეთ? მომთმენი უნდა იყო თუ აი ბოლომდე არ უნდა გატყდეთ, იმიტომ თავიდან სირთულეები ყველა საქმეს ახლავს, ხო? არ არის ესე მარტივი, რომ დღეს დაიწყო და ხვალ უკვე წარმატებული გახდე. რა თვისებები არის საჭირო იმისთვის, რომ არ დანებდე და ბოლომდე მიხვიდე და შედეგი მიიღო? მე ვფიქრობ, უფრო მეტად შეუპოვრობა არის აქ ყველაზე მთავარი, იქიდან გამომდინარე, რომ რაღაც ეტაპზე ყოველთვის არის ადამიანი, რომელიც გეუბნება, რომ მე ამას საერთოდ არ ვიყიდი, ან რა თქმა გავალ მაღაზიაში და 5 ლარს მივცევ, რაღაც სათამაშო მაგრად გავერთობი. ანუ შესაბამისად ძალიან ბევრ ადამიანთან გიწევს შეხვედრა და ბევრი ნეგატივის გადატანა გიწევს, თუმცა ყველაზე მთავარი არ დანებდე, წინსვლა და საკუთარი ოცნების და მიზნის ხელჩაჭიდება და რაღაც აი ბოლომდე გატანა. ამბესობაში გამოჩნდა მანქანის ძინა. თანდათანობით იწვარეთ ცოტა. აი შუაში ხო ალბათ. რისგან წადდება რა მასალა არის ეს? საიდან მოიპოვებთ ამ ხეს? ეს არის ფანერა, რომელიც იყიდება ძალიან ბევრ მაღაზიებში, ანუ ჩემი ახლა უშუალოდ მევყიდულობ ელიაოზე, რა თქმა უნდა. ჩვენთვის ყველა სტარტაპერს ელიაო ძალიან ცნობილი ადგილი. საყვარელი ადგილიც არის ალბათ. ალბათ ვერც ვშვებით ელიაოს. და ნუ ასევე ვამზადებთ სხვადასხვა მასალებისგან ორგანული მინა, პლასტიკი, ქაღალდი და ასე შემდეგ. კი ბატონო. ახალგაზრდები ხო? ამას ყველაფერს მხოლოდ თქვენ აკეთებთ თუ ჩართული არიან ადამიანები? ამ ეტაპზე ჯერჯერობით მხოლოდ მე ვაკეთებ, თუმცა ჩემი მოსწავლეები საკმაოდ კარგ და საინტერესო რაღაცებს ამზადებენ ასევე. ანუ ერთ-ერთი ჩემი მოსწავლეების მიერ შექმნილი სტარტაპი არის სამაჯურები, ხისგან დამზადებული ხელის სამაჯურები. ნუ ჯერჯერობით დამწყებები არიან და ვცდილობ რომ ბოლომდე დავეხმარო და რაღაც წარმატებებამდე მივიყვანო. მოდი დაგვეხმაროს, ჩვენ დაგვეხმარეთ ახლა. გადაიცი. გამოწვევარი ჩემთვის დილიდან ამ მანქანის აწყობა და კი და წავაწყობ მარტივად. შეგიძლია რომ დაგვეხმარო. სქემის მიხედვით ძალიან მარტივია იდეაში, ანუ ეგ ყველაფერი დეტალურად ამურებს ვინავა ნახო აი აქ ის მარტივი სქემა როგორია ხო? აი აქ კიდევ. რომელი აი ეს კამერა? ეს არის მარტივი. კი, აი ახლა ნახავთ რომ მარტივი. არის სხვა აქსესუარებიც, ხო? ყუთები, სასაჩუქრე ყუთებიც არის. ჩვენთან და მე თქვენ გუშინ ძინასწარ ინტერვიუს დროს მითხარით რომ ქალბატონების ჩანთებსაც აკეთებთ ის რომ აპირებდით, მაგრამ მე არა ქალების გემოვნებაო ცოტა ისეთი რა უნდა ვერ გაიგებო. ვერ შევეჭიდე ესე თქვა აი ამ ქალბატონების გემოვნებას, იმიტომ რომ ანუ მე ცოტა სხვანაირი რაღაცები მომწონს, როდესაც დავამზადე ჩანთა და ნუ პირველი ჩემს დასვა ჩვენებ ხოლმე ყოველთვის დამზადებულ რაღაცებს. ნუ აღმოჩნდა რომ აი მათთვის ეს ძალიან ისეთი იყო რა. ფერების შემოტანას ვარ ფიქრობ, შენ თქვი რომ საღებავები ხშირ შემთხვევაში არ არის საზიანო ბავშვისთვის თამაშის დროს და არ არსებობს ისეთი ფერები, რომელიც ორგანული სხვადასხვა მასალისგან მზადდება და ნაკლებად საზიანო, ან საერთოდ არ არის საზიანო. ნუ ამ ეტაპისთვის ჯერჯერობით ვერ ვეჭიდებით ჩვენი ფინანსური მდგომარეობიდან გამომდინარე ამ ყველაფერს, თუმცა არის ესეთი ძალიან კარგი შესაძლებლობა UV პრინტერი, რომელსაც აქვს ისეთი ტიპის საღებავი ინკჯეკი, რომელიც წყალზე დაფუძნებულია და მისი დალევაც კი არ არის ორგანიზმისთვის საზიანო, იმდენად სუფთა და მისაღებია ორგანიზმისთვის. თვითონ ბაზარზე კონკურენციას ახლა დარწმუნებული ვარ გიწევს ისინი სათამაშოები, როგორც არის ლეგოს ასაწყობი კონსტრუქციები და აი რითი განასხვავებს შენ სტარტაპს? რატო არის შენი სტარტაპი უნიკალური და მაგალითად მშობლებმა უფრო მეტად რატომ უნდა შეიცინონ შენი სათამაშოები? ანუ ფიქრობ ესეთ რაღაცას რომ ანუ პირადად ასე ვთქვათ ბავშვისთვის როგორც ესეთი ნუ მით უმეტეს ბიჭებისთვის ან როგორც ხედავთ აქ უფრო მეტად ბიჭისთვის ასე წყობის სათამაშოა ვიდრე გოგოსთვის ანუ ბიჭისთვის უფრო მეტად მისაღებია მანქანა ხო ვთქვათ ანუ მაღაზიაში შეძენილი რაღაც ხუთლარიანი თუნდაც რკინის მანქანა არის რაღაც აი დროებითი გააგორა გამოაგორა დამთავრდა ამით ყველაფერი ანუ მე ვფიქრობ რომ ლეგოსგან განსხვავებით ანუ ლეგოს თამაშობენ ბავშვები რომლებსაც რაღაც კონკრეტულად აი სფერო უყვართ რაღაცის აწყობა რაღაცას ქმნიან და ის ერთჯერადი არ არის და მე ლეგოს პირდაპირ კონკურენტად არ ვთვლი იქიდან გამომდინარე რომ ლეგო იმდენად პრაქტიკულია მეც ვაღიარებ ამას რა თქმა უნდა რომ მისგან ბევრი რაღაცის დამზადებაა შესაძლებელი და ბავშვს შეუძლია ფანტაზიას მიცეს ბოლომდე გასახანი. ნუ აქ ცოტა კონკრეტული დავალება და კონკრეტული მოდელი არის გონება, ანუ კონკრეტული რაღაც უნდა შექმნას, კონკრეტულ მიზნამდე უნდა მივიდეს. შესაბამისად, ნუ ლეგოსთან ეს არის ქართული პროდუქტი, საქართველოში დამზადებული და ხო, ამაში კიდევ ბავშვი
იმასაც მიეჩვევა, რომ ქართულ პროდუქციას განვითარებაში და ხელი შეუწყოს ქართულ წარმოებას. დიდი მადლობა შოთა, რომ ვიყავით დღეს ჩვენი სტუმარი. რა თქმა უნდა, გისურვებთ წარმატებებს, ჩვენ ნელ-ნელა ავაწყობთ და მსვლელობის დროს ამას ვაჩვენებთ. დიდი მადლობა, რომ გამონახეს სტუმრობისთვის და წარმატებებს უსურვებთ სტარტაპს. ახლა კი გავაგრძელოთ სხვა სიახლეებით. გუშინ საღამოს გაიმართა საბას 2019 წლის ფინალური დაჯილდოება. გამოვიდნენ გამარჯვებულები 8 სხვადასხვა ნომინაციაში. საღამოს ესწრებოდა ჩვენი კორესპონდენტი თაკონაზიძე და მის რეპორტაჟში ვნახოთ, ვინ გახდნენ წლის მთავარი ლიტერატურული პრემიის გამარჯვებულები. თქვენ შეგიძლიათ პრემიას დაარქვათ გამარჯვებულის პრემია? საბა 2019 შედგა. უკვე მე-6 საბას გამარჯვებული აკა მორჩივაძე გახდა. ჟიურის გადაწყვეტილებით ნომინაციაში საუკეთესო რომანი კუპიდონი კრემლის კედელთან დასახელდა. კონსერვატორიაში გამართულ ფინალს ავტორი არ ესწრებოდა, მაგრამ მის მაგივრად უხაროდა ყველას და განსაკუთრებით ამაყი იყო მისი გამომცემელი. თამამად შემიძლია ვთქვა, რომ აკა მორჩილაძე ნამდვილად საუკეთესო რომანისტია დღეს საქართველოში და ყოველ ჯერზე ახერხებს შექმნას სრულებით ერთმანეთისგან განსხვავებული რომანები, გეგონება სხვადასხვა მწერლის დაწერილიაო. ყველაზე თავმდაბალი ალბათ წელს საბას ერთ-ერთი მთავარი ნომინაციის გამარჯვებული იყო. ლიტერატურის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის ჯილდო მანანა გიგინეიშვილს გადაეცა. ქართული მთარგმნელობითი სკოლის კლასიკოს და წლების განმავლობაში მსოფლიო ლიტერატურული შედევრების მთარგმნელს. მე საერთოდ მაქვს არანორმალური დამოკიდებულება როგორც ჩანს ქებისადმი. და არა ვარ ამას არ ვთხოვობ და არა ვარ ნაჩვევი. წერალი რომლის ტექსტების წაკითხვა მე ყოველთვის მიჩენს ხოლმე სასიამოვნო განცდას, რომ ეს არის ოსტატთან შეხვედრა. უკვე მეორედ საბას გამარჯვებული გახდა ზაალ სამადაშვილი, ნაწარმოებით ოსტატთან შეხვედრა. როგორც ჟიურიმ წარადგინა, მხოლოდ მის ნაწარმოებებში წავიკითხავთ მდიდარი ქართული ენით მოყოლილ ამბებს, რომელიც ყოველთვის ეხმაურება საზოგადოებრივ თუ პოლიტიკურ მოვლენებს, რომელიც ჩვენს ირგვლივ ხდება. ის სიტყვებიც რომ ადეკვატური ხარ, რომ ფორმაში ხარ, რომ რაღაცა ხელი არ გღალატობს. ეს იმას ნიშნავს, რომ მართლასია. და ეს ნებისმიერ ადამიანს არა მარტო სიამოვნებს, არამედ ძალას მატებს, იმიტომ რომ მერე უფრო და უფრო კარგად იმუშავოს. საბას ფინალი წელს ბევრი გამონაკლისით იყო დატვირთული. საბა არ გაიცა ნომინაციაში საუკეთესო კრიტიკა, ვინაიდან ჟიურიმ ვერ გამოავლინა ფინალისტები. სამაგიეროდ კატეგორიებში საუკეთესო ესეისტიკა და დოკუმენტური პროზა, საუკეთესო ლიტერატურული დებიუტი და საუკეთესო თარგმანი ორ-ორი გამარჯვებული დასახელდა. ბევრი დიდი რაღაც პლუსი ამ წიგნისა, მათ შორის არის ის ფოტოები, რომელიც სრულიად უნიკალურია და ფოტოების დიდი ნაწილი პირველად გამოქვეყნდა საზოგადოებამ პირველად ნახა საერთოდ. მე-20 საუკუნის 20-30-იანი წლების ფოტოებს გულისხმობ აჭარისა. ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი ვერასდროს რომ ჯერ ფინალისტი ვიქნებოდი საერთოდ საბას კონკურსზე და მე კიდევ შეიძლებოდა გამარჯვებული ყოფილიყავი. ყოველ მხრივ დაძაბულ და დათრგუნულ მდგომარეობაში, როცა ამდენი ხანია ჩვენ რაღაცას ვითხოვთ და არ გვეძლევა, აი ეს სიხარული კიდე 10 მაგათ მოულოდნელი იყო. წელს საბაზე როგორც სცენაზე, ისე მის მიღმა წიგნებიდან არაერთხელ გაისმა სიტყვა ოკუპაციაზე, სამართლიანობასა და თავისუფლებაზე. მგონია რომ ასეთი ტიპის პროცესებს, ასეთი ტიპის სეიმებს განაპირობებენ იმგვარი ადამიანები, იმგვარი ღირებულებების ადამიანები, რომელიც აი ამ სეიმის პარალელურად დღეს ცხინვალის იზოლატორს იზის, სხვა გაფრინდაშვილს. სრულიად აპოლიტიკურმა ლიტერატურულმა პრემიამაც კი ვერ აარიდა ამჯერად თავი ქვეყანაში არსებულ დაძაბულ ვითარებას. ერთად გავუფრთხილდეთ მის თავისუფლებასა და დამოუკიდებლობას. ასე დასრულდა მამუკა ხაზარაძის წერილი, რომელიც წამყვანმა დაჯილდოების დაწყებამდე შეკრებილ სტუმრებს წაუკითხა. მე ახლა პოლიტიკაში ვარ და არ მინდა აქ შეკრებილ ადამიანებს და თავისუფალ სივრცეს ოდნავი უხერხულობა შევუქმნა. ეწერა წერილში. მოგეხსენებათ, სახელმწიფოს უხეში ჩარევის გამო ქართულ ლიტერატურულ სამყაროში იმის საფრთხეც კი არსებობდა, რომ საბა წელს საერთოდ არ ჩატარდებოდა. ეს პრემია ეკუთვნის მწერლებსა და მკითხველებს და ორგანიზატორებმა ყველაფერი გააკეთეს, რომ ეს ლიტერატურული მოვლენა ჩვენთვის შეენარჩუნებინათ.
როგორც პრემიის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა და წამყვანმა რატი ამაღლობელმა დააანონსა, მომავალ წელს საბას ახალი ნომინაცია დაემატება. კრიტერიუმები მალე გახდება ცნობილი. როგორც მოგეხსენებათ, საბა ერთგვარი ბიძგის მიმცემი, წამახალისებელი პრემია ამ მწერლებისთვის. საბა ეხმარება ქართულ ლიტერატურას, რომ ესა თუ ის ჟანრი მეტად განვითარდეს. დოკუმენტური პროზა ქვია მას, non-fiction-ი რაც არის, ხო? აქ უნდა იყოს გარკვეული კვლევითი ელემენტი, უახლესი ისტორია, პოლიტიკა, საქართველო და ასე შემდეგ. ანუ იქნება განსაზღვრული თემები, რომელიც გულისხმობს კვლევასაც, აღწერასაც და წარმოდგენასაც ამ ჟანრში, რასაც non-fiction-ი დოკუმენტური პროზა ითვალისწინებს. ლიტერატურული პრემია საბა მე-17 წერლებს, გამომცემლებსა და ლიტერატურის მოყვარულებს მომავალ წლამდე გია ყანჩელის უკვდავი მელოდიების ფონზე დაემშვიდობა. ესე იგი, ვაკო, ერთი ხო ავაწყე. და ახლა მეორეს ვასწრებ. მოდი, ბოლომდე გულწრფელები რო ვიყოთ, ეს ეგრე აწყობილი მოიტანეს. და მაგას თელი 5 წუთია შენ და მერაბი აწყობთ. რა სიძახია? 5 წუთი არ გასულა ჩვენ. უბრალოდ ჩვენ რაღაც ვერ შევძელით ამ ყველაფრის გაკეთება. რაც თავარია საბას უნდა გამოეხმაუროთ, ცოტა დააგვიანდა წელს დაჯილდოების ცერემონიას და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩატარდა ის და ყავს წლის რჩეული მწერლები და ნაწარმოებები. კი, ნამდვილად საინტერესო სია და მე ვფიქრობ, რომ ეს აუცილებლად უნდა ჩატარდეს ყოველ წელს ეს მოვლენა. სანამ გიორგი შემოგვერთება ნაძვის ხეზე კითხვა, ჩვენც დავსვით ჩვენს Facebook გვერდზე. ახალი წლის დადგომამდე სულ უფრო ცოტა დრო რჩება, საახალწლო სამზადისის აქტიორ ფაზაში შედის. ჩვენ გავარკვევთ, გაგვარკვია წინა საახალწლო პერიოდის სამზადისისთვის როგორ ემზადებიან ჩვენი მაყურებლები და დავსვით შეკითხვა, როგორი ნაძვის ხეს ირჩევთ საახალწლოდ ჩვენს Facebook-ის გვერდზე. აქ კომენტარებში მოგწერეს, რომ უმეტესად ჩვენი მაყურებლები იხრებიან ხელოვნური ნაძვის ხის დადგმას, იმიტომ რომ ალბათ ბუნებრივია უფრთხილდებიან გარემოს ამით. ასევე არის რამდენიმე კომენტარი სახლის სივრცის ათვისების, სწორად ათვისებისთვის ისინი კედელზე არსებულ ესეთი ტიპის ნაძვის ხეებს ირჩევენ. ფოტოშორის მეც მომხრევარ, მე უფრო აქეთკენ ვიხრები, რომ აი პრაქტიკული იყოს სივრცის ათვისება, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო ეფექტურია. და მე ხო ორიგინალურიც უფრო გამოდის, ხო, პრინციპში ეს რაღაც ახლა კადრი ვნახე ბავშვი კედელთან დახატული თუ მეც შესაძლებლობას გაძლევს რომ შენი უნიკალური ნაძვისხე გააკეთო და თან ხელოვნური ნაძვისხე ძალიან მიყვარს, მაგრამ მირჩევნია რომ გარემო იყოს ისეთი რა ძალიან დიდ ადგილს იკავებს ახლა კარგი დიდი ნაძვისხე. კი ბატონო. გავაგრძელოთ ნაძვისხეებზე საუბარი უკვე გიორგი ცხადაძესთან ერთად. ძალიან კარგი გამოსავალი არის ქოთანში გქონდეთ ნაძვისხე. პრინციპში საახალწლოდ მორთავთ, წლის სხვა დროს კი იქნება მშვენიერი დეკორაცია აივნისთვის თუ შიდა ინტერიერისთვის. გიორგი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და როგორ შეძლოთ რომ ყველაზე მაგარია ეკა. ნაძვისხე ქოთანში აუცილებლად რა თქმა უნდა. დილა მშვიდობისა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმები ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდა ნაძვის ხეები. საუბრობთ ჩვენი, ესე იგი, გამოკითხვის მთავარი ამბავიც იყო ნაძვის ხეები. ხელოვნური ნაძვის ხე, მე პირადად ხელოვნური ნაძვის ხე მაქვს, იმიტომ რომ ყოველთვის ვერიდები ხოლმე მოჭრილი მცენარის ჩემს სახლში ყოფნას და რა თქმა უნდა, ყველას მოგიწოდებთ, რომ არ მოუჭრათ მცენარეები და მით უმეტეს ისეთი მაგარი მცენარე, როგორიც არის ნაძვი და რა არის გამოსავალი? გამოსავალია თუ არა ქალბატონი ლალი გვეტყვის გამოსავალს ლალი კუპრეიშვილი რომელიც მასპინძლობს მწვანე სახლში დილამშვიდობისა ქალბატონო ლალი მოგესალმებით ნაძვები ესეთი მაგარი თემა გვაქვს დღეს მე ვხედავ ძალიან ბევრ ნაძვს თქვენთან სხვადასხვა სახეობებს არის ესეთი ასე ვთქვათ მითია თუ რეალობა არ ვიცი მაგრამ რთულია სახლის პირობებშიო ნაძვის გახარება და ქოთანში რო გყავდეს ნაძვი ჩვენს სახლში რამდენად რთული არის ეს დაახლოებით რამდენი ხანი სჭირდება რომ ნაძვი გაიზარდოს და შეიძლება თუ არა უკვე დიდი ნაძვის სახლში მიტანა თუ პატარაობიდანვე უნდა გავზარდოთ ჩვენ სახლში ნაძვი
მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩვენ გვაქვს ნაძვების ფართო არჩევანი. მიუხედავად იმისა, რომ ახლა ახალი წელი მოდის და უფრო ხელოვნურ ნაძვისხეებზე არიან გადართულები, მაგრამ მომხმარებელს ურჩევ, რომ შეიძინონ ისეთი ნაძვისხეები, რომელიც ქოთანშია. არც ისე დიდ მოვლას საჭიროებს. ოთახის პირობებში კლიმატი, მშრალი კლიმატი ამას არ უყვარს. უნდა იყოს ნოტიო ნიადაგი სულ, რომ არ გამოჩეს და ფოთოლცვენა არ გამოიწვიოს. მშრალი ჰაერია ოთახში, ტენიანობა ნაკლებია და იწვევს ფოთოლცვენას. მთელი 2 კვირა ან მაქსიმუმ 1 თვე შეგიძლიათ ეს ქოთნის ნაძვისხეები გავაჩეროთ ოთახში, შიდა ინტერიერში, მოვთოთ, როგორც ჩვენ გაგვიხარდება ისე და გქონდეს, მაგრამ აუცილებელია, როგორც კი დამთავრდება ეს ახალი წლები, სცენარი გავიტანოთ გარეთ. ამას ჰაერიც უნდა, ყინვაც უნდა, წვიმაც უნდა და ამიტომ გარე პირობებში უნდა დავდოთ, ოღონდ შეგიძლიათ ქოთანში გააჩეროთ, იგივენაირად ჩვეულებრივად მოუვლით, როგორც გარეთ. ოღონდ ერთი პრინციპი უნდა გავითვალისწინოთ, რომ სცენარი თანაბრად რო გაიზარდოს, თვეში ერთხელ მაინც უნდა ვატრიალოთ მზის მიმართულებით, რომ ყველა მხარე კონდეს ერთნაირი და არა ცალგვერდზე იყოს გაზრდილი. მოდი დავათვალიეროთ ნაძვისხეები. ეხლა ჩვენ გვაქვს სხვადასხვა სახეობის ნაძვი. ეს რა არის? ვერცხლისფერის ნაძვი. ეგ ძალიან იშვიათი სახეობაა, რომელიც ჩვენთან ძალიან იშვიათად უფრო არის რაჭაში ესენი. მოჭრას რო თავი დავანებოთ, ამიტომ სასურველია ქოთანში შევიძინოთ ნაძვისხე. ეს არის ჩვეულებრივი ჩვენი ქართული ნაძვი. ალბათ ყველას გაგიგიათ ამ ბავშვობაში უმრავლესობას აუღეჭია ნაძვის კევი. აი ეს არის ის ნაძვი, რომელიც კევს კეთდება ამ ისხავს რა ნაყოფს, რომლისგანაც კევი კეთდება. ქალბატონ ლალი, ფორმებს ჩვენ თვითონ ვურჩევთ ნაძვისხეს, შეგვიძლიათ სასურველი ფორმა მივიღოთ. ახლა ნაძვი, ეს ჩვეულებრივად იზრდება ნაძვი და აი ეს ღერო რო ტიტველი აქვს, როგორც იზრდება ისე ვაჭრით ტოტებს. მერე გადავჭრით ზევით და ესე გვერდულად მოდის და იღებს ბურთის ფორმას. ეს არის შტამპზე ნაძვი, აი ასე ეწოდება ასეთ ნაძვს. ჩვეულებრივად ჩვენ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ, როგორც ახლა არის ისე. ცოტა შრომატევადი კი არის, თან ნელა იზრდება ძალიან ნაძვი. აი წელიწადში სადღაც, აი როგორ გითხრათ, აი ეს ერთი სადღაც 7-8 მილიმეტრი. ეს ვერცხლისფერი ნაძვი. ალბათ დამეთანხმებით ძალიან ლამაზია. ახლა მოსართავად უფრო რომ ლამაზი იყოს და ფორმა რო კარგი იყოს. ეს არის ვერცხლისფერი ნაძვი, ფორმა რო ძალიან კარგი კონდეს. ალბათ ყველას მოეწონება ასეთი ნაძვისხე სახში რო კონდეს და მორთული ძალიან ლამაზი იქნება და რაც შეეხება აი ეს გვერდით რო გვაქვს, ეს არის კავკასიური სოჭი. ეს ძალიან გავრცელებულია ჩვენთან საქართველოში, ხარობს ძალიან ლამაზია მოსართავადაც, ესეც ძალიან კარგია. შეგვიძლია ესეც მოვთოთ. გვაქვს აგრეთვე ჯუჯა ნაძვები, რომელიც შეგვიძლია პატარებს მოვთოთ. ეს არის ჯუჯა კონიკები. აი ეს არის კონიკა, ეს მეტრა ყველაზე მაქსიმუმ 1 მეტრა არემის სიმაღლე. მეტი ეს არ იზრდება. ძალიან ლამაზია, ესეც შეგვიძლიათ მოვთოთ. ეს ნაძვის სახეობა არ არის, გავს ძალიან ნაძვს, მაგრამ არის ეს კიპარისი. აჰა, კიპარი. დიახ, ძალიან ლამაზია ეს. ეს არის ვერცხლისფერი. უბრალოდ გავს ძალიან, ამის მორთვას მაინც ვერა. ნაცახალწოდ ვერ ურჩევ მომხმარებელს. კარგი, ესე იგი გავითვალისწინოთ, რომ 2 კვირა შეგვიძლია რომ სახლში გქონდეს ნაძვი, გავალამაზოთ, მოვთოთ სახალწოდ და შობას შევხვდეთ ცოცხალი მცენარით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გქონდეს. თუ ტენი მოაკლდა, ნაძვს ოთახის პირობებში ფოთოლცვენას დაიწყებს. ეს წიწვები სულ დაცვივდება. ჩვენთან საქართველოში 40-მდე სახეობის ნაძვია გავრცელებული, მაგრამ უფრო იშვიათი ჯიშები არის ისეთი, აი ვერცხლისფერი ნაძვი მაგალითად ძალიან იშვიათია. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ლალი. ასეთი საინტერესო ჩართვა გვაქვს და ნაძვისხეებზე ვსაუბრობთ. შემდეგ ჩართვაში გავაგრძელებთ ასევე ნაძვებზე საუბარს და ასევე საშობაო ყვავილებზე და მცენარეებზე. აუცილებლად გელოდებით გიორგი მომდევნო საათში დროებით გემშვიდობებით. დილა ფორმულაზე კვლავ პირდაპირ ეთერშია. მხოლოდ ვიზუალური სილამაზე ნამდვილად არ არის საკმარისი საბავშვო ფეხსაცმლის შერჩევის დროს. სუპინატორით თუ მის გარეშე ხისტი თუ რბილი, ბევრი კითხვა, რაზეც კომპეტენტური პასუხები უნდა მივიღოთ. ანი მარღანია დაინტერესდა თემით და თავის სიუჟეტში ბევრი ახალბედა მშობლის კითხვებს უპასუხებს. დილო მშვიდობისა, მოგესალმებით. ვფიქრობ, საინტერესო და აქტუალურ თემაზე შევაჩერებთ დღეს თქვენს ყურადღებას. ბავშვთა ორთოპედიაში დასმული ისეთი ყველაზე ხშირი შეკითხვებისთვის მოვაკითხეთ ბიძინა კანაშვილს. დილო მშვიდობის ბატონო ბიძინა, მოგესალმებით. მოდით დავიწყოთ მარტივით, მაგრამ არც თუ ისე მარტივი თემით, ფეხსაცმელი. როგორ შევარჩიოთ სწორად ბავშვისთვის ფეხსაცმელი და როგორ ფიქრობთ, რა არის ის ასაკი, როდესაც პირველ ფეხსაცმელზე უნდა დავიწყოთ ზრუნვა? ფეხსაცმელი უნდა იყოს ძირითადად ისეთი, როგორც ჭირდება ბავშვს. ანუ არ არის ის, რომ ყველა ბავშვი ერთი და იგივეა, ასაკიც ერთი და იგივეა. არიან ბავშვები, ვინც ორთოპედიულად ასწრებს თავის განვითარებას ან ჩამორჩებიან ასაკს.
რეალურად მთელ მსოფლიოში მიღებული არის სკრინინგი. ანუ სკრინინგი წარმოადგენს რას, რომ თავიდანვე ნახულობთ ჩვენ კონკრეტულად რა უმნიშვნელო პრობლემა აქვს თუნდაც ბავშვს და ხდება ამისი მაქსიმალურად პრევენცია, ანუ გამოსწორებაზე ზრუნვა, რომ არ წავიდეს ეს პრობლემა უფრო შორს. ლოგიკური, როდესაც ბავშვი არ დადის, არ არის აუცილებელი, რომ ფეხსაცმელს ჰქონდეს მოდელირებული საყრდენი. ვინაიდან დაყრდნობა ჯერჯერობით თუნდაც 10 თვემდე იშვიათია, ხო? დანარჩენი უკვე არის ის, რომ ყველა ტერფი არის ინდივიდუალური. უნდა ვიცოდეთ, ჩვენ თავისებურებები ხშირად არის, რომ მშობელს გონია, რომ ბავშვი უნდა დადიოდეს უკვე ისე, როგორც თვითონ დადის და რეალურად როგორც საუბარს სწავლობს ადამიანთან და თან ზუსტად ისევე ისწავლება ორთოპედიული განვითარება, სიარული, გადაადგილების უნარი, წონასწორობის დაცვა, ძალა და 12 წლის ასაკში დადის ბავშვი ისე, როგორც უკვე ზრდასრული. 4 წლამდე ტერფი მიჩნეულია, რომ შეიძლება იყოს ბრტყელი, ზოგთან ხდება ნაადრევად ჩამოყალიბება ზოგიერთ შემთხვევაში, შესაბამისად უნდა ვიცოდეთ ჩვენ, რომ რა ვადაზე ჯობია სპეციალისტთან მიყვანაც. თუ კი არის თანდაყოლილი დეფორმაცია ესეთი, რომელიც არის საკმაოდ გამომწვევი, ანუ კარგად ვიზუალიზდება, ამას რა თქმა უნდა სამშობიაროშივე რეკომენდაციას იძლევიან ხოლმე, რომ ორთოპედთან მივიდნენ მალე. ანუ ყველა მშობელს ურჩევთ მაინც, რომ ერთხელ აუცილებლად მიიყვანოს ბავშვი ორთოპედთან, მანამ სანამ აიდგამს ფეხს. რა თქმა უნდა, ტერფი არ არის ის კონკრეტული პრობლემა, რის გამოც სიტყვაზე მისასვლელი არის ბავშვი, რეალურად ხდება ხოლმე ერთჯერადად ყველანაირი პრობლემის შეფასება. ანუ ძირითადად სკრინინგი იწყება არა ტერფით, იწყება როგორც წესი მეჯბარძაყის სახსრით. მეჯბარძაყის სახსარი კავკასიაში ძალზედ გავრცელებული პრობლემაა, ლოგიკურია, რომ ბავშვების უმეტესობას, მით უმეტეს პირველ ბავშვებს, გოგონებს, თუ არის მით უმეტეს გართულებული მშობიერობა, სასურველია თავიდანვე იყვნენ მეთვალყურების ქვეშ. რამე შეიძლება გამოიწვიოს უარყოფითი არასწორად შერჩეული ფეხსაცმელმა, ან ესეთი მცნება ზოგადად არსებობს, აი არასწორად შერჩეული ფეხსაცმელი. თუნდაც შეიძლება იყოს პრობლემა ფეხსაცმლის ზომა. ხო? რაც შეეხება ტერფის დახს, ყველა ადამიანს ინდივიდუალური აქვს, შესაბამისად არ არის აუცილებელი, რომ ერთი სტანდარტული ფეხსაცმელი ჩავთვალოთ ჩვენ იდეალურად და ყველა ბავშვთან რუტინულად, ანუ ყოველთვის დაინიშნოს ხოლმე ერთი და იგივე ტიპის ფეხსაცმელი. არსებობენ ბავშვები ორთოპედიული პრობლემით, რა თქმა უნდა, მათთან ხდება სპეციალიზირებული ორთოპედიული ფეხსაცმლის შერჩევა, თორე ის რომ ფეხსაცმელს უნდა კონდეს კარგი კომფორტული და მოქნილი თაღი, რა თქმა უნდა, ამაზე ყველათან ხდება და არ მარტო ბავშვებში, დიდებშიც ლოგიკურად ასეა. ასევე გავრცელებულია მოსაზრება, რომ რაღაცა სუპინატორიანი ფეხსაცმელი უფრო კარგია და მშობლები ხშირად ეძებენ ხოლმე სუპინატორიან ფეხსაცმელს სწორად. ეს რამდენად სწორია? ვეძებოთ ესეთი ფეხსაცმლისთვის დამატებითი კომფორტი. ანუ ის რო სიტყვაზე ფეხსაცმელს მარტო სუპინატორი კონდეს კარგი და დანარჩენი არ იყოს ფეხსაცმელი არც მოქნილი, არც ელასტიური, საკმაოდ ეს ფეხსაცმელი შეთანხმების კარგი არის. რა თქმა უნდა, ჯობია თვითონ ფეხსაცმელი იყოს სრულყოფილი თავიდან ბოლომდე. რაც შეეხება სუპინატორს, ეს არის დამატებითი კომფორტი და ბრტყელი, მყარი ფეხსაცმელი, რომელსაც ძირი არ აქვს და ტერფი ხდება უხეშად გადაადგილებადი შეგნით და არამოქნილი, რა თქმა უნდა, არასასურველია. კიდევ რა ჩივილებით მოგმართავენ ხოლმე პაციენტები, აი ყველაზე ხშირად? ყველაზე ხშირად ჩივილი არის ხოლმე ხშირად ჯამთელ ბავშვებში. ინდივიდუალური თავისებურებები არსებობს, მაგალითად ფეხის წვერებზე სიარული, განიერი ნაბიჯებით სიარული, რაც მათ წონასწორობის დაცვაში ეხმარებათ. ოღონდ რა თქმა უნდა, მშობელი ჯობია უფრო მეტად იყოს ყურადღებიანი და უფრო მეტად აეჭვებდეს მდგომარეობა, ვიდრე ის რომ სერიოზული პრობლემა ქონდეს ბავშვს და მშობელი არ თვლიდეს ამას საყურადღებოდ. ასე ალბათ მნიშვნელოვანია შევეხოთ ხერხემალსაც. ეს თემაც მგონია რომ აქტუალური და ხშირად მოგმართავენ პრობლემით. ხერხემლის დეფორმაცია ძირითადად არის ორი სახის. ერთი არის ხოლმე, როდესაც არის ანატომიური, ანუ თვითონ ხერხემალს აქვს ისეთი დეფორმაცია, რომელიც არ იძლევა საშუალებას, რომ ადამიანმა სრულყოფილი პოზიცია დაიჭიროს, მეორე არის ძირითადად ჩვევითი. საქართველოში გავრცელებულია ძალზედ ჩვევითი, კერძოდ ანდეგობის დარღვევას, რასაც ეძახიან ხოლმე, არასამედიცინო ტერმინია, როდესაც არასაკმარისი ფიზიკური დატვირთვის გამო, მავნეჩვევების გამო ხშირად აღნიშნავენ ძალზედ მძიმე ჩანთებს, ზოგს ყველას აქვს გამოსწორებული ეს პრობლემა, გადანაწილება ხდება ხოლმე სახელმწიფოების ოღონდ ბავშვთა უმეტესობა მაინც წელში მოხრილი არის და ეს არის ხოლმე ძირითადად მშობლების. და მგონი კომპიუტერთან დღის ნაწილის, დიდი ნაწილის გატარებაც არის ერთ-ერთი პრობლემა, ანუ ჯდომა მთელი დღის და ნახევარი დღის მანძილზე ალბათ ესეც როდესაც ვითარდება ორგანიზმი, ამ შემთხვევაში ეს არის ალბათ ერთ-ერთი პრობლემა. და გასათვალისწინებელია რა, რომ ჩვენ თუ სიტყვაზე ვიხრებით, ჩვენ ზრდის პროცესში და განვითარების პროცესში აღარ ვართ შესაბამისად ჩვენი დეფორმაცია განვითარების პროცესში არ მატულობს და ბავშვებში
შეიძლება დეფორმაცია სიტყვაზე, რომელიც არის ჩვევითი და დიდი ხანი გრძელდება, უკვე ფიზიკურად ბავშვმა, როდესაც სრული ექნება და ვარჯიშსაც დაიწყებს, სრულად ვერ აღიდგინოს ის ნორმალური დგომი. ფიქრობ საინტერესო საუბარი გამოვიდა. მივიღეთ თქვენგან პატარ-პატარა რეკომენდაციები, რასაც ვფიქრობ, რომ მშობლები გაითვალისწინებენ და მათთვის სასარგებლო იქნება. ძალიან დიდი მადლობა, რომ ესეთ დატვირთული გრაფიკის მიუხედავად დაგვითმეთ დრო. ჩვენ მომდევნო კვირამდე გემშვიდობებით მე და გვპირდებით, რომ მომდევნო ორშაბათს კიდევ უფრო საინტერესო და მნიშვნელოვანი თემებით დაგიბრუნდებით დროებით. ანის რჩევებს ჩვენ დაველოდებით მომდევნო ორშაბათს, დღეს კი მთავარი თემით გავაგრძელებთ. 2020 წლის თებერვლიდან ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი 14-17 წლის სკოლის მოსწავლეებისთვის იწყებს სასწავლო კურსებს საკვირაო სკოლის ფორმატით. სკოლა იქნება იმ ახალგაზრდებისთვის მათ ხელშესაწყობად, რომელთაც აქვთ თვითგანვითარების სურვილი. ილიაუნის რექტორი ბატონი გიგა ზედანი არის დღეს ჩვენ განცემის სტუმარი, ის თავად ისაუბრებს სიახლეზე. მოგესალმებით და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პიზას კვლევა, რომელმაც გულები დაგვიხეთკა ყველას პრინციპში, რამდენად გახდა დამაჩქარებელი ამ პროცესის ბატონო გიგა. ჩვენ მართლაც ილიას უნივერსიტეტში დიდი ხანია ვშელობდით როგორ გაგვეკეთებინა მოგვეწესრიგებინა უბრალოდ ჩვენი ურთიერთობა მოსწავლეებთან რაღაცა უფრო ორგანიზაციულად და რაღაც ინსტიტუციურად ჩვენ ისედაც მუშაობდით განსაკუთრებით აბიტურიენტებთან რომელსაც თავაზობდით უფასო კურსებს მოსამზადებელს ერთენერული გამოცდებისათვის მრავალი წლის განმავლობაში მაგრამ როდესაც ეს პიზას შედეგები გამოქვეყნდა და კიდევ ერთხელ ყველამ დავინახეთ რომ სასკოლო განათლების ვითარება საქართველოში არის მძიმე ვთქვით რომ მოდი აღარ დავიცადოთ დავიწყოთ მუშაობა და უკვე პროცესში გამოჩნდება კიდევ ერთი დამატება გვინდა ამიტომაც უკვე გამოვაცხადეთ პრინციპში ამ კურსების თაობაზე უკვე მივიღეთ პირველი სამოტივაციო წერილები მოსწავლეებისგან და 1 თებერვლიდან დავიწყებთ პირველ კურსებს და ამ კურსების რაოდენობაც ცხადია მომავალში მრავალფეროვანი გახდება ეს კურსები ამ ეტაპზე არის ქართული ლიტერატურა, მსოფლიო ლიტერატურა, ეკოლოგია, ბიოლოგია, ფიზიკა, მათემატიკა და სამოქალაქო განათლება და თქვენ როგორც უკვე აღნიშნეთ 14-17 წლის ასაკის მოსწავლეებისათვის განკუთვნილი, იმიტომ რომ ეს ამ ასაკის მოსწავლეები არიან ასე ვთქვათ ყველაზე თავიდან ყველაზე ადვილია მათთან მუშაობა, იმიდან გამომდინარე რომ ისინი უკვე მოზრდილები არიან, მაგრამ ამითი ნამდვილად არ მოიწურება ჩვენი მიზნები და განზრახვები, ჩვენ გვინდა რომ როგორც კურსების ჩამონათვალი გავამრავალფეროვნოთ საგრძნობლად, ისე უფრო დაბალი ასაკის კოჰორტაზე ისე საპილოტია, ხო, პრინციპში საპილოტო ვერსია. თქვათ, როდიდან ფიქრობთ, რომ რაღაცა მაქსიმალურად მოძლიერდებით და საბოლოო სახეს მიიღებთ ეს სკოლა? ჩვენ დროს ნამდვილად არ დავკარგავთ და როგორც კი დავიწყებთ ამ საპილოტე კურსებს, პარალელურად უკვე გამოვაცხადებთ ახალ კურსებზე მიღებას. ჩვენ ვაპირებთ, რომ კვირაობით უნივერსიტეტი, რომელსაც კვირა დღეს პრინციპში სტუდენტები არ გვყავს ხო მოგეხსენებათ სავსე იყოს ხოლმე სკოლის მოსწავლეებით. ბატონო გიგა თქვენ ისაუბრეთ როგორ და რას თავაზობთ მოსწავლეებს, მაგრამ მოდით თქვათ რატომ არის ეს მნიშვნელობა, რას მიიღებენ ამ კურსის გავლის შემდეგ ახალგაზრდები? სწორედ იმიტომ რომ ჩვენ პრინციპში რამდენიმე წელია კარგად ვიცით, რომ სკოლა საქართველოში ვერ აძლევს მოსწავლეებს იმ საბაზისო უნარებს და ცოდნას, რომლებიც საჭიროა თანამედროვე საზოგადოებაში ეკონომიკური, პოლიტიკური, კულტურული აქტივობისათვის და ვერ აძლევს უნარებს რომ ამბობთ, ცხადია რაღაცასთან შედარებით, ხო, ჩვენ გულისხმობთ განვითარებულ ქვეყნებთან შედარებით. იზა არის სხვადასხვა რომელსაც ეს კიდევ ერთხელ თვალნათ გაჩვენა, არის საერთაშორისო ტესტი, რომელიც სტარდება სწორედ განვითარებულ ქვეყნებში, ხო? ეს სპეციალური ორგანიზაცია ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების, სადაც ის სტარდება. ჩვენ უბრალოდ შეუერთეთ, იმიტომ რომ ვიცოდეთ ჩვენი მდგომარეობა როგორია და ჩვენი მდგომარეობა არის მძიმე, იმიტომ რომ ჩვენ ბოლოში ვართ ამ განვითარებული ქვეყნების ჩამონათვალის, ხო? და შესაბამისად, რახან ჩვენ ამას ვხედავთ, ჩვენ გვინდა რომ იმ მოსწავლეებს მაინც დავეხმაროთ, რომლებსაც мотиваცია აქვთ, მაგრამ შეიძლება ამ ხელშეწყობას ვერ პოულობენ. ცხადია ჩვენ ამ პროგრამით ვერ გავალთ იმ მოსწავლეებს, რომლებსაც мотиваციის ამაღლება ჭირდებათ და იყო ერთ-ერთი ეჭვი ასე გამოთქმული, რომ აი თქვენ ამდენად მოახერხებთ და დაიხმაროთ იმ მოსწავლეებს, რომლებსაც საერთოდ არ უნდა სწავლონ. არა, ვერ მოახერხებთ, იმიტომ რომ ეს ნებაყოფლობითი კურსებია და მათზე
ჩაწერა თვითონ მოსწავლეს ან მის მშობლებს უნდა უნდოდეთ და პლუს ამას სწავლის პროცესში ცხადია არანაირი იძულების მექანიზმი ჩვენ არ გვაქვს და არც ვაპირებთ ჩვენ გათვლა გვაქვს იმ მოსწავლეებზე რომლებსაც უფრო მეტის მიღება უნდათ და არსებული ფორმალური ინსტიტუციები ვერ ახერხებენ ამის მიწოდებას და აი ჩვენი არაფორმალური განათლება საკვირაო სკოლა ამას იმედია რომ მოახერხებს როგორ ვაპირებთ ამას გეტყვით ჩვენ ვაპირებთ რომ ჩვენი ყველაზე აღიარებული სახელგანთქმული პროფესორები ჩავთოთ ამ პროცესში და პლუს ამას კიდევ მათ იმუშაონ უფრო ახალგაზრდა მკვლევარებთან და მასწავლებელთან ერთად და აი ამ ასე ვთქვათ ერთობლივი ძალისხმევი დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი კურსები იქნება საინტერესო და ძალიან პროდუქტიულიც მოსწავლეებისათვის. რა უნდა გააკეთოს მოსწავლემ? ერთია რომ მან უნდა დაწეროს სამოტივაციო წერილი, რატომ სჭირდება და რატომ უნდა მას საკვირაო სკოლა. ვის აქვს რა ვთქვათ სკოლას, რეგიონს, რამეს აქვს მნიშვნელობა საკითხს არ აქვს მნიშვნელობა, მხოლოდ და მხოლოდ აქვს მნიშვნელობა ამ სამოტივაციო წერილს და თუ მოხდა და აი ამ საპილოტო კურსებში ვერ მოხდა, ეს არ ნიშნავს რომ შემდგომ კურსებში ვერ მოხდება, ხო? ნამდვილად მოხდება. მე რაც ვნახე პირველი სამოტივაციო წერილიც დაახლოებით 2 საათის შემდეგ გამოგვიგზავნეს ეს დაიდო და იყო მართლა ბრწყინვალე, იყო ახალგაზრდა, რომელიც ამბობდა რომ წაიკითხა ფრენკ ჰერბერტის რომანი ჯუნა, ეს არის ძალიან კარგი ფანტასტიკური ჟანრის რომანი, რომელიც ფილოსოფიურ, სოციოლოგიურ, ეკოლოგიური პრობლემებია დაყენებული და მოკლედ შესანიშნავია და ქართული თარგმანიც არსებობს და აინტერესებს ეკოლოგიის კურსი და იმდენად ასე ვთქვათ შესანიშნავად იყო ჩამოყალიბებული და ძალიან გამიკვირდება რომ ის ამ კურსზე ვერ მოხდეს, ხო? რასაკის იყო ეს? ასაკი ნამდვილად არ მახსოვს ასე, მაგრამ ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ მისი ასაკის რო ვიყავ, მეც ეს რომანი ძალიან მიყვარდა და შესაბამისად იდენტიფიკაციის გზნობას მქონდა. ყოველ შემთხვევაში ფაქტია, რომ რაღაცა რაოდენობის სტუდენტებს ნამდვილად მივიღებ და ჩვენ ვაპირებთ, რომ მოსწავლეების რაოდენობა იყოს ასეულობით, ხო, ეს საინტერესო. ამ ხრივ შეზღუდვა ხომ არ არის, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ინტერესი ახალგაზრდების მხრიდან განვითარების მიმართ არის. ჩვენ საკმარისი რესურსი გვაქვს პროფესორების და მასწავლებლების იმისათვის, რომ ერთდროულად რამდენიმე ასეულ მოსწავლეს შევთავაზოთ ეს კურსები და ნამდვილად ვაპირებთ, რომ რაც შეიძლება მრავალფეროვანი და დიდი, ასე ვთქვათ, კურსები შევთავაზოთ და დიდი რაოდენობის მოსწავლეები დავფაროთ. რაღაც წლებია, ერთწლიანია, თვეების მანძილზეა მთავრდება ეს კურსი თუ სხვადასხვანაირი იქნება. ეხლა ჩვენ თავიდან დავიწყეთ 2 თვიანი კურსებით, მაგრამ ეს არ არის აუცილებელი რომ ყველა კურსი ასეთი იყოს, მეტის ნამდვილად ვიცით რომ ყველა კურსი ასეთი არ იქნება, ზოგი უფრო ხანგრძლივი იქნება, ზოგი უფრო მოკლე. ჩვენ დავარქვით ამ კურსებს ის სახელწოდებები, რომლებიც შეიძლება ბავშვებს სკოლიდანაც იყოს ნაცნობი, ხო, ფიზიკა, მათემატიკა და ასე შემდეგ. ცხადია რომ ეს არ იქნება ანალოგი სასკოლო კურსის, ხო? ეს იქნება კონკრეტულ თემაზე თუ სფეროზე, შეიძლება წიგნზე აღებული ფოკუსი და მაგალითად სამოქალაქო განათლებაზე ვსაუბრობთ, გულისხმობ ცხადია იმასაც მაგალითად გერმანიაში პოლიტიკურ განათლებას უწოდებენ, ხო? ცოდნა დემოკრატიის, არჩევნების პროცესის და ადამიანის უფლებების შესახებ, ხო? და ეს ცხადია რაღაცა ბლოკი შეიძლება იყოს, რომელსაც შესთავაზებენ. როცა სოფლიო ლიტერატურაზე ვსაუბრობთ, მთელ სოფლიო ლიტერატურას 2 თვეში ცხადია ვერავინ ვერ ისწავლის, მაგრამ 3-4 ტექსტი რომ კარგად გაიარონ და დაწვრილებით წაიკითხონ, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი რამ. სხვათა შორის, რაკაც მინდა ვთქვა, რომ თვითონ სოფლიო მასშტაბით ამ სასკოლო მომზადების კვლევებს თუ დავაკვირდებით, აღმოვაჩენთ, რომ აი ლიტერატურის და ჰუმანიტარული მეცნიერებების ფუნქცია კი არ მცირდება, არამედ იზრდება, ხო? თითქოს ეს პიზაც ახლა ამოწმებს კითხვის, მათემატიკის, საბუნებისმეტყველო მეცნიერებების ცოდნას, ხო? მაგრამ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დასკვნას აღმოაჩინეს, რომ 15 წლის ასაკის მხოლოდ 9%-ს შეუძლია განვითარებულ ქვეყნებშიც კი გაარჩიოს ერთმანეთისგან ფაქტი და მოსაზრება. ასე ვთქვათ, ლაპარაკია განვითარებული ქვეყნების მოსწავლეების მდგომარეობაზე, ხო? და რა არის ის ტექსტები, რომლებიც საშუალებას მისცემს მოსწავლეს, რომ ეს ფაქტი და მოსაზრება ერთმანეთისგან განასხვავოს. ცხადია, ეს ძირითადად არის მხატვრული ლიტერატურა, ხო? რომელიც არის ყველაზე რთული ტიპის ტექსტი
რაც კი შეიძლება ადამიანს შეხვდეს კითხვისას და შესაბამისად აი ჩვენი ფოკუსი ხალხურ ლიტერატურაზე ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ბატონ გიგა, ამ ხელა ჩავარდნა, როდესაც გვაქვს თანაც რეფორმა როც დაიწყოს რამდენი წელი, ანუ რა ბევრი წელი უნდა რომ შედეგი ნელ-ნელა დავინახოთ. 10-15 დაახლოებით სასკოლო რეფორმის შედეგს სჭირდება 10-15 წელი და ამიტომაც არის რომ პრინციპში არავის ამ რეფორმის გაკეთება არ უნდა, იმიტომ რომ უსიამოვნება ბევრი შეხვდება და პოლიტიკურად შედეგებს ნამდვილად ვერ მოესწრები. არა, შეიძლება ზე არის, ნამდვილად ვერ მოესწრები. ხო, იმიტომ რომ ძალიან ჩვენაც ვიცით, როგორი სისწრაფით იცვლება თუნდაც განათლების სამინისტროს ხელმძღვანელობა და შესაბამისად იდეა რომლის მიხედვით 10-15 წელი ვინმე დაინახავს, მოიცის და დაინახავს შედეგს, არ არსებობს და мотиваციაც ამიტომ არის ძალიან ცივი. ერთ-ერთი მიზეზია, სხვა მიზეზების არსებობს, თუნდაც მაგალითად ის რომ სასკოლო განათლების რეფორმა ძალიან რთული ამბავია, ძალიან კომპლექსური. ერთ-ერთი გამოსავალი დაგვრჩა პრინციპში არაფორმალური განათლება. არა, მე არ ვიტყოდი რომ ეს გამოსავალია, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ის რომ ჩვენ შევეცადოთ რამენაირად როგორც სიტუაციის გამოსწორებაში წვლილი შევიტანოთ, მაგრამ რეფორმას უბრალოდ ალტერნატივა არ არის. ჩვენ მაგრამ როცა იანებს და საფასებელია თქვენი გადაწყვეტილება რომ არ ელოდებით არასაკმაყოფილებლები და თქვენებურ გადაწყვეტილებას. და იმედია რომ ასეთი არაფორმალური განათლების კერები გაიზრდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გვჭირდება ასეთი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა გისურვებთ წარმატებებს. მე მართლა დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ახალგაზრდა გამოეხმაურება ამას, იმიტომ რომ რასაც ვაკვირდებით პრინციპში ახალგაზრდა ბავშვებში ეს მუხტი არის და ნამდვილად ჭირდებათ მსგავსი ხელშემწყობი ადგილები. მოდი გავაგზავნოთ. ახლა კი გადავიდეთ სხვა თემებზე. მადლობა კიდევ ერთხელ. საქართველოში ერთ-ერთმა ყველაზე მასშტაბურმა მიტანის სერვისმა გლოვომ დასაქმების ფორუმი გამართა. 18-დან ნებისმიერი ასაკის ადამიანებს გლოვო თავისუფალი გრაფიკით დასაქმებას თავაზობს. მთავარი კრიტერიუმებია ქართული ენის ცოდნა, ავტომობილის ან მოპედის მართვა. ფორუმს სალომე მომსამლიძე ესწრებოდა და მისგან უფრო მეტ დეტალებს შევიტყობთ ამის შესახებ. ყველას გვიოცნებია სამსახურში წავიდეთ მაშინ, როცა მოგვესურვება, თანაც მაღალი ანაზღაურებით. ამ სურვილის ასრულებას კომპანია გლოვოს თავაზობს საკუთარ მომუშავე პერსონალს. თუ გყავთ ავტომობილი, სკუტერი და მოტოციკლი, თავისუფალი დრო და დამატებითი თანხის გამომუშავების სურვილი, ან იმუშაოთ მოქნილი სამუშაო გრაფიკით, კონკრეტული ანაზღაურებით და სხვა ბენეფიტებით. გლოვომ სურვილებს საკუთარ გუნდში იწვევს. სწორედ ამისთვის გლოვომ პირველად მასშტაბურ დასაქმების ფორუმს უმასპინძლა. მის სულ სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ გაცნობოდნენ გლოვოს სამუშაო პირობებს და მომავალ პერსპექტივებს. მთავრესი არის რომ გლოვო თავაზობს კურიერებს საკმაოდ კარგ ანაზღაურებას და ასევე თავაზობს მას თავისუფალ სამუშაო გრაფიკს. კურიერს როგორც თავისუფალ კონტრაქტორს შეუძლია თავის გემოზე აირჩიოს სამუშაო საათები და შეასრულოს შეკვეთები. ამით გლოვო არასოდეს არ ავალდებულებს საათების არჩევას, შეუძლია ნებისმიერ დროს დღისით ან ღამით თავისუფალ დროს, როცა უნდა იმუშაოს ნებისმიერ ადამიანს. ერთადერთი კრიტერიუმი ეს არის ქართული ენის ცოდნა, რადგანაც ჩვენი მომხმარებლების ძალიან დიდი უმრავლესობა არის ქართველი, შესაბამისად ეს არის ერთადერთი მოთხოვნა. ასევე კურიერი უნდა იყოს სრულწლოვანი, რა თქმა უნდა, რომ მას შეეძლოს აღება ეს არის სამეწარმეო მიკრომეწარმის დარეგისტრირება და ეს არის და ეს მეტი არაფერი. სოფლიოში წამყვანი ტექნოლოგიური კომპანია გლოვო ბაზარზე 2018 წლის შემოდგომაზე გამოჩნდა. ამ ერთი წლის მანძილზე დამაჯერებლად დაიკავა წამყვანი პოზიცია მიწოდებისა და მომსახურების სფეროში. პარტნიორი კომპანიების რაოდენობა ყოველკვირა იზრდება. გლოვოს უპირატესობაა დასაქმებულებისთვის უსაფრთხო გარემო და მზარდი ანაზღაურების შეთავაზება. დასაქმების ფორუმზე მისულ ყველა აპლიკანტს კომპანია სკუტის წარმომადგენლებმა მოპედების შეძენის შეღავათიანი და მოხერხებული პირობები შესთავაზეს. სკუტი არის ერთ-ერთი პირველი სკუტერების და ზოგადად ორბურბლიანი ტრანსპორტის შემომყვანი საქართველოში. ჩვენ დიდი ხანია უკვე პრინციპში გლოვოს დაფუძნების დღიდან თანამშრომლობთ გლოვოსთან და გლოვოს კურიერებს თავაზობთ ძალიან საინტერესო პროდუქტებს. განძლეობის თვალსაზრისით და ეკონომიკის თვალსაზრისით. ძალიან გვახარებს ის, რომ ესეთი კომპანიები პრინციპში იზრდება და პოპულარული ხდება ბაზარზე, იმიტომ რომ თვითონ სკუტერების და ამ ტიპის ტრანსპორტის პოპულარიზაციაც ხდება ამასთან ერთად. გლოვოს კურიერებისთვის ჩვენ ყოველთვის გვაქვს ხოლმე ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე სპეციალური შეთავაზებები, რაც შეეხება უფრო მისაღებ ფასებს და უშუალოდ ან გადახდის სპეციალურ პირობებს.
და ძალიან ბევრი კურიერი მეწარმე, რომელიც არის გლოუს სისტემაში ჩართული, უკვე სარგებლობს ამით. მილიონზე მეტი განხორციელებული შეკვეთა 1 წლის განმავლობაში. გავლილი 3 მილიონზე მეტი კილომეტრი და მომხმარებლისთვის 45 წუთში მიტანილი სასურველი პროდუქტი. საჩუქარი წამალი თუ სხვა ნივთები 6 კატეგორიაში განთავსებული 600-ზე მეტი პარტნიორი ობიექტიდან. ეს ყველაფერი გლოვოს კურიერების დამსახურებაა, რომელთა რიცხვი დღეს 1000-ზე მეტია. მე მგონი გაცილებით მეტია. მე თუ იმას გავითვალისწინებთ ქუჩაში რაც ხდება მომენტად, აქტიურად ვიყენებთ საქართველოში როგორც ჩანს მიტანის სერვისს. ფოტოშორის მე ნანახი მყავს არა მხოლოდ სკუტერით და მოტოციკლით, არამედ ველოსიპედით ვარასკევზე ადიოდა. მართლა? კი და ცოტა რაღაცა ისე კი. მადლობა. როგორ თული იქნება ველოსიპედით? ანუ ფეხით აყავდა პრინციპში ალბათ ხო? ხელით აყავდა. არა, ადიოდა ველოსიპედით. მაგრამ გლოვოს ძალიან ემოციური ეს კონდა რა ქვია კომუნიკაცია, როცა ასაკის ასაკში იყო ადამიანი, რომელიც იყო მათემატიკურიერი და აქაც კიდევ ერთხელ ხასგასმით აღნიშნეს, რომ არანაირი ზედასვარი არ არსებობს. ხო, 18 წელი, იმიტომ რომ უფლება ქონდეს გადაადგილების დამოუკიდებლობის. კარგია, გავაგრძელოთ. პოლონელმა არტისტებმა მთელი ქალაქი შექმნეს ტკბილი ჯინჯერის ორცხობილებით 30-მდე მხატვრის მიერ შექმნილ კომპოზიციაში დამთვალიერებელს შეუძლია ნახოს 227 ულამაზესი სასახლე, სახლი და ციხე-სიმაგრე. ციხე-სიმაგრეზე დაიხარჯა დაახლოებით 3500-მდე ორცხობილა, ამ საუცხოო ქალაქის შუაგულში კი 2 შოკოლადის მატარებელი მოძრაობს. გაინტერესებთ რეცეპტი დაახლოებით 1 ტონა ფქვილი, 300 კვერცხი, 66 ფუტი შაქრის პუდრა და 26 გალონი თაფლი. ტკბილი ქალაქი პოლონეთის სამხრეთ ნაწილში, ქალაქ გლიცეში მდებარეობს. და ალბათ ტკბილეულის მოყვარულები ჩემი თამადობით ახლოს არ უნდა გაეკაროთ. ჩვენთვის. სდუნება ისეთია, რომ არ ვიცი. თან ვიზუალურადაც ძალიან გული გეთქინება არა. ძალიან საყვარელი ქალბატონია, რომელიც ესეთ საოცრებებს აკეთებს. ჯინჯერის ორცხობილებს. პრინციპში ხო, ახალი წლის წინ მართლა კარგი განწყობა მოაქვს მსგავს ორცხობილებს და ხო, საქართველოშიც აქტიური გახდა პრინციპში, ბევრი აკეთებს. ხო, ამ მასშტაბის არ ვიცი, მაგრამ ესე სიამოვნებით ამ მაგითას გავავს. შოკოლადის მატარებელი რა იქნებოდა? ჩვენი ქროლებს. გადავიდეთ სხვა სიახლეებით, ახალ წელთან დაკავშირებით. შექმნით საკუთარი ზამთრის საოცრებათა ქვეყანა თქვენ სახლში. ბევერლი ჰილსის სტილში. წელს ექსპერტები და დიზაინერები გვირჩევენ არ შეგვეშინდეს ბევრი ფერების და აქსესუარების გამოყენება და ჩვენ საახალწლო მორთულობას პასტელური ფერები დავამატოთ. აქტუალურია ღია ვარდისფერი, ნაცრისფერი, ცისფერი და ბრონზისფერი. ჭკვიალა და განათებული აქსესუარები წელსაც ტრენდულია ცხადია, თუმცა სიახლეს პასტელური ფერები და რბილი მორთულობის დამატება არის ესე თქვა ტრენდული. როგორც ჩანს მე დღეს ტკბილი განსაკუთრებით მინდა, შემდეგი ნიუსის ტკბილეულზეა. გიგანტური ნამცხვარი დააგემონეს გერმანიაში, დრეზდენის ცენტრში შეკრებილმა ადგილობრივებმა და ტურისტებმა. 4 მეტრიანი ნამცხვარი დანიშნულების ადგილზე სპეციალურად დამზადებული ეტლით ცხენებმა მიაბრძანეს. ბევრი ნიგზით, ქიშმიშითა და სხვადასხვა შიგთავსით სავსე ნუგბარი 3950 კილოგრამს იწონიდა. საზეიმო გაჭრის შემდეგ მცხოვრებლებმა გიგანტური ნამცხვარი ქუჩაში შეკრებილ ადამიანებს დაურიგეს ეს ანახაობა ერთგვარი ტრადიციაა. საშობაო გამოფენის პარალელურად დრეზდენის ცენტრში გიგანტური ნამცხვარი ყოველწლიურად იჭრება და რიგდება შესაბამისად იმისთვის, რომ ვაიმე, როგორი გემრიელია, ნახე. არაფერი არ დაიშურეს ეთყობა. აშკარად კადრებს. ცხენებით რო გამოატარეს თან ეს ახლა. ასეთი ტრადიცია მაინც გქონდეს, რა კარგი იქნებოდა. შეგვიძლია დავვნერგოთ. შენ გამოაცხობ გიგანტურ მე დავაგებონებ. თუ ეტლში დაჯდები და ცხენები გამოაცხოთ მე დავაგებონებ. ჩვენ ყავს გონჩი ესეთი ადამიანები, ვისაც კარგად გამოსდის ცხობა და ისინი შეგვიძლია ჩავრთოთ. დავდოთ ეს ინიციატივა აშკარად დავაყენოთ საკითხი. და გადაცემის მიწურულს კიდევ ერთხელ გადავინაცვლოთ გიორგი ცხადაძესთან. შეგახსენებთ, რომ ის საახალწლოდ როგორ მოვართოთ ჩვენი ინტერიერი. შეიძლება ეს იყოს ქოთნის ნაძვისხე, შეიძლება იყოს საშობაო მცენარე, ან თუნდაც აი ეს მცენარე, რაც ახლა გიორგის ხელში აქვს და გაგვაცნობს ალბათ მას დილამ შტობისა გიორგი კიდევ ერთხელ. სანამ დილამ
მშვიდობისა ეკა. სანამ მოურთავთ ნაძვის ხეს და სანამ გავალამაზებთ ჩვენ სახლს მეც მაჭამეთ რა რომ გამოაცხობთ ამ გიგანტურ 4 მეტრიან ნაძვის მას რა ქვია ნამსხვარს. ჩვენ გიგები შენაიღებთ შეესთავზე გამოცხობას. თან გამოაცხობთ მარტო ვერ გამოვარცხობ. მე ჯევეცდები. მე 5 მეტრიანი დავაცხოს, 4 მეტრიანი ხო გამოაცხეს და მე 5 მეტრიანს გამოაცხობ. გამოაცხვა რა თუმცა მანამდე სახლს გავალამაზებთ თაიგულებით და არაჩვეულებრივი ოჯახის ყვავილებით, რომელიც მთელი ზამთრის განმავლობაში ყვავის. ქალბატონი ლალი დაგვეხმარება ამაში. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ ქალბატონ ლალი, არაჩვეულებრივი სურნელია თქვენთან და არაჩვეულებრივი განწყობაა თქვენთან და იმედია გადამდებები ვართ და ჩვენი მაყურებელიც პოზიტიურად დაიწყებს ორშაბათ დილას ჩვენთან ერთად. ქალბატონ ლალი, რა სცენარებით შეიძლება გავაფორმოთ სახლი ახალ წელს? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ყველას ახლა შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ ნაძვის ხესთან შიდა ინტერიერში დასადგამ ყვავილებზე. გვაქვს უამრავი არჩევანი, შეგვიძლიათ ფერადი ყვავილებით, როგორც ნაძვის ხეა მრავალფეროვანი, ისე მრავალფეროვანი გავხადოთ ჩვენი კუთხე. აი ელემენტარული ავიღოთ. ეს არის კალახოვე, რომელიც ყვავის მთელი 4-5 თვე ნაძვის ხის ქვევით შეგვიძლია დავდგათ. გვაქვს დეკემბერები, რომელიც ასევე შეგვიძლია დავდგათ. ნაძვის ხის ქვევით. გალამაზია დეკემბერი. კი, ეგ თეთრია, მხოლოდ დეკემბერში ყვავის. აჰა. აი ამ პერიოდში ყვავის ეს ყვავილი. აგრეთვე შეგვიძლია 31 დეკემბერსაც ალბათ იქნება. კი, როგორ არა, 31-შიც იქნება და ცოტა მერეც იქნება. აგრეთვე შეგვიძლიათ მომხმარებელს პატარა რჩევა მივცეთ. აი პატარა ნაძვის ხე გავაწყოთ ჩვეულებრივად. ეს მაგარი ამბავია. ესე იგი ჩვეულებრივად აი ელემენტარული პატარა ჯოხები, აი ეს არის უბრალოდ ჯოხები, რომელიც დავჭერით სეკატორით, ვაწყობთ აი აგეთ რაღაცას. ახლა ამას შევაწებებთ ერთმანეთს შეგვიძლია კი, მარტივად, ძალიან მარტივად. ერთმანეთზე დავაწყობთ, მე ეს არის გირჩები, რკო, ნაძვის ტოტი. აი ეს ოთხკუთხედ რაღაცას შევკრათ, ჩავდებთ აი ამ ნაძვის ხეს შიგნით. აი ასე. ასეთი არაჩვეულებრივი რამე შეიძლება ძალიან მარტივად გავაკეთოთ სახლის პირობებში. ნაძვის ტოტებით გავაფორმოთ კრუგში, ხვავის და ბარაქის გულისთვის ჩავყაროთ ცოტა ხორბალი. ეს არის ძალიან კარგი, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია, ცოტა ხორბალი ჩავყავოთ, გირჩები გავუკეთოთ და ასე შევხვდეთ ახალ წელს. ასევე ბევრი არჩევანი გვაქვს სხვადასხვა ყვავილების. საშობაოდ, უბრალოდ ჩვენ ახლა ამ პერიოდში აუცილებელია შობისთვის გქონდეს შობის ვარსკვლავი. ეს არის მცენარე, რომელიც წითლდება შობისთვის, არის რძიანისებრთა ოჯახიდან. საერთოდ ეს არის ჩრდილოეთ ამერიკის მცენარე არის, რომელიც იზრდება ძალიან დიდი, მაგრამ ჩვენთან 30-50 სანტიმეტრია მაქსიმუმ მაგის სიმაღლე. ფოთლები არის ჩვეულებრივი მწვანე, მაგრამ შობისთვის წითლდება. ამისათვის აუცილებელია, ვისაც გაქვთ ეს მცენარე ადრე შენაძენი, სანამ ესე იგი ოქტომბრის ბოლოს 1-2 კვირა უნდა ვამყოფოთ სიბნელეში, სრულიად სიბნელეში, რომ ფოთლებმა დაიწყოს გაწითლდება. 30 ჩვეულებრივად შობას წითელი ფოთლებით შეხვდება, ეგ პუანსეტია, იგივე ეუფორბია, იგივე შობის ვარსკვლავი, რასაც ჩვენ ვეძახით. ასე არაჩვეულებრივ, ესე იგი თქვენ მწვანე სახლში შეგიძლიათ ნახოთ ყველაფერი, მეგობრებო, და შეიარაღდეთ ახალი წლისთვის. კი, ნამდვილად შეგვიძლია შევიარაღდეთ ახალი წლისთვის. ქალბატონ ლალი, აი ეს ძალიან ლამაზია, ყოველთვის ნაძვის ხეებზეც ძალიან მომწონს ხოლმე. ეს რა მცენარე არის? ეს არის ნანდინა. ეს არის ნანდინა. ეს მარტო ზამთარში ყვავის? სხვათა შორის ამის ფოთოლიც წითელია, გვაქვს ჩვენ ეს მცენარე, ამის ფოთოლი ზამთარში წითლდება, როგორც შობის ვარსკვლავი წითლდება, ისე წითლდება და აი აქ ესეთი წვრილი ნაყოფი, რომელიც ასე იყენება ნაძვის ხის გასაფორმებლად. ქალბატონ ლალი, ვინც ვერ მოასწრო ჩვენს მაშინ რომ გესტუმრეთ, ვისაუბრეთ ამაზე, ვინც ვერ მოასწრო გადარგვა ყვავილების სეზონური გადარგვა, რამდენად მნიშვნელოვანია და აუცილებელია ჩვენი მცენარეებისთვის და ვინც ვერ მოასწრო, რას ურჩევთ, როგორ უნდა მოემზადონ და როგორ უნდა გადარგვა. ვინც ვერ მოასწრო ოთახის მცენარეების გადარგვა და ზამთრისთვის მომზადება, ურჩევ რომ იგივე ქოთანში დატოვონ ეს მცენარეები, იმიტომ რომ ზამთარში ფესვთა სისტემა არ მუშაობს, ისვენებს ძირითადად მორწყონ ინტენსიურად, აი კვირაში, 2 კვირაში ერთხელ, კვირაში ერთხელ ნადგამი წყლით. არ არის აუცილებელი ჩვეულებრივი წყალი იყოს, უნდა იყოს ნადგამი წყალი და ჩვეულებრივად მიხედონ ტემპერატურა არ უნდა იყოს 12 გრადუსზე დაბალი, ამიტომ რომ მცენარეს უჭირს სიგრილეში ყოფნა და ასე გადაატანიონ ეს ზამთარი. კვება არ არის აუცილებელი ზამთარში, ვინაიდან ფესვთა სისტემა ისვენებს და ძინავს, როგორც ასე ვთქვათ და ამიტომ აუცილებელია მარტო მორწყვა. სხვა არაფერი არ ჭირდება ზამთარში შიდა ინტერიერს მცენარეებს. ესე იგი ახლა რეკომენდირებული უკვე აღარ
არის გადარგვა მცენარეების. აღარ არის რეკომენდირებული, იმიტომ რომ გვიანია ისედაც დაგვიანებულია, ზამთარი უკვე მოგვადგა კარგ დეკემბერია, ამიტომ არ არის მიზანშეწონილი მცენარეების გადარგვა. ასე რომ ყველას მოგიწოდებთ მეგობრებო, გქონდეს ცოცხალი ნაძვის ხე სახლში, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგია. ზამთრის პირობებში შეიძლება ახალ წელს შემოვიტანოთ სახლში ჩვენი ცოცხალი მაგალითად ნაძვის ხე, მოვრთოთ, გავალამაზოთ, 2 კვირა იყოს ჩვენთან ინტერიერში და გავალამაზოთ ჩვენი სახლი და შემდეგ ისევ გავიტანოთ აივანზე ან ვერანდაზე ან ასე შემდეგ ეზოში. შეგვიძლია და ყოველთვის ჩვენთან ერთად იქნება. ასევე პატარა ნაძვის გაზრდა არის რეკომენდირებული, დიდი ნაძვი როცა ქოთანში, ანუ როცა ნიადაგიდან გადაგვაქვს და ქოთანში ვდგავთ, ეს არ არის კარგი, იშვიათად იხარებს ხოლმე. ნაძვის ხის გამოყვანა ჩვენ შეგვიძლია სახლის პირობებში. ჩვეულებრივი ნაძვი, რომელიც ჩვენთან ხარობს, 20 წლის მერე იძლევა გირჩს, ანუ ნაყოფს, რომელიცაც თესლი გამოდის, ირჩევა და ვთესავთ ამას. თესლი რო ამოვა, სადღაც გახდება 4-5 სანტიმეტრი, გადაგვაქვს პატარა ქოთანში. პატარა ქოთანში რო გადაგვაქვს ეს მცენარე, ჩვეულებრივად ვწყავთ, უვლით, ოღონდ გარეთ და არა შიგნით. მერე გადაგვაქვს უფრო დიდ ქოთანში, ცოტა რო გაიზრდება, მერე უფრო დიდში და მაგრამ ზრდასრულ პერიოდს რომ მიაღწიოს ნაძვმა, სადღაც 15-20 წელი გჭირდება. ხო და ჩვენთან ერთად გაიზრდება ნაძვის ხეც. ძალიან დიდი მადლობა კალბატონო ლალი, უდიდესი მადლობა მასპინძლობისთვის. მე ესეთი შვენიერი ნაძვი, ესე იგი აქ გავაკეთეთ და გვაქვს და თქვენ შეიძლება გააკეთოთ სახლის პირობებში. ამინდის პროგნოზს წავიკითხავ და დაგემშვიდობებით მეგობრებო ამ არაჩვეულებრივ განწყობაზე და განწყობით. ბათუმში +13 გრადუსი სითბოა, ნავარაუდები, ფოთში ჰაერის ტემპერატურა ასევე 13 გრადუსამდე აიწევს. სოხუმი +11, ზუგდიდი +13, ხოლო ცაგერი +10 გრადუსი ტემპერატურა. მესტიაში +5 გრადუსს გვირდებიან სინოპტიკოსები, ოზურგეთში +13, ამბროლაურში +9, ახალციხე +7, ხოლო სამტრედია +11 გრადუსი ტემპერატურა. ქუთაისში 14 გრადუსია ნავარაუდები, ხაშურში ჰაერის ტემპერატურა 11 გრადუსს მიუახლოვდება, ბორჯომი +8, ბაკურიანი +5, ხოლო გუდაური -1 გრადუსი ტემპერატურა. ცხინვალი +5, გორი +10, თელავი +13, რუსთავი +10, ხოლო ჩვენი დედაქალაქი თბილისი +11 გრადუსი უნალექო ამინდი ჩვენს დედაქალაქშიც და ასევე მთლიან საქართველოში უნალექო ამინდი ნარჩუნდება, თუმცა საკმაოდ ესეთი ტემპერატურა არა უშავს, თუმცა მაინც თბილად ჩაიცვით. მადლობა გიორგი რჩევებისთვის, ჩართვებისთვის. დაგემშვიდობებით, კარგი დღეს გისურვებთ და ალბათ თავი მესიჯი რაც უნდა დავტოვოთ, კი ცოცხალი ნაძვის ხე კარგია, მაგრამ მაინც უთხრათ მაყურებელს, რომ ყველა მოარი ვთქვათ მოჭრილ ნაძვის ხეებზე, სამწუხაროდ ისე ვიყიდება თბილისშიც და ალბათ რეგიონებშიც. ნუ მოჭრით მორთეთ და არც შევიძინოთ ხო მოჭრილ ნაძვის ხეები. ფრაზა კამპანია ეწოდება რამდენიმე წელს. და სხვა შეიძლება უკვე წეგან აღნიშნე რომ არ დამიტყავს ნაძვის ხეთქო, მაგრამ მე ხომ მეგონი უკვე ამ ჩართვის მე ერთი სული აუცილებლად. დილის გადაცემა დასრულდა, ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. 10 საათზე კი ფორმულა ნიუსი გააგრძელებს ჩვენს ეთერს. ნახვამდის.